BMG დილა მშვიდობის ყველას. ეს 19 აპრილია, მე გიორგი ისაკაძე ვარ, მაუწყებლობ TV პირველზე BMG-ს ბიზნეს მედია საქართველოს სახელით. მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ საქმიანი დილა. თქვენ დღეს ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი გელით, როგორც საქმიანი დილაში, ასევე მთელი დღის განმავლობაში TV პირველზე დარწმუნებული ვარ თქვენი ყოველდღიური ყურადღება ჩვენ არხს არ მოაკლდება. კიდევ ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ კონკრეტული კორუფციისა და სახელმწიფო თანხების დატაცებისა, შედარებით ლოგიკური დასასრული, თუმცა რატო შედარებით ამაზე ცოტა მოგვიანებით, თუმცა სრულიად დამაზიანებელი სახელმწიფოსთვის. ეს ჯამში ჩვენს თანხებზეა საუბარი, რომელსაც ბევრი მიმართულებით იპარავენ ამ ქვეყანაში და ერთი მაგალითიც ეს საკმაოდ ცნობილი ამბავია, რომელიც გუშინ ფაქტ-ჩეკმა და ფაქტ-მეტმა გაგვახსენა. აჭარის მყარი ნარჩენების პროექტზე მუშაობა 2005-2008 წლებში დაიწყო, როცა საყოფაცხოვრებო მყარი ნარჩენების პოლიგონის საძიებო ინტენსიური სამუშაოები ჩატარდა, ეს არის დოკუმენტი. და თავდაპირველად შერჩეული ადგილი 2011 წელს შეიცვალა და ნავგავსაყრელის მოწყობას ბათუმიდან 50 კილომეტრში ქობულეთის სოფელ ცეცხლაურში დაიგეგმა. ახალი სანიტარული ნავგავსაყრელის ფლობისა და მართვის მიზნით სახელმწიფო კომპანია ესეთი შეფასება შეიქმნა ჰიგიენა 2009. მოკლედ 2010 წელს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების იმდროინდელმა მინისტრმა გოგა ხაჩიძემ ხელი მოაწერა პროექტს, რომლის მხარდამჭერებიც არიან ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, თქვენთვის EBRD-ის სახელით ცნობილი და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტო SIDA და ჯამურმა საინვესტიციო ღირებულებამ 7 მილიონი ევრო შეადგინა, საიდანაც 3 მილიონი ევრო წარმოადგენდა სესხს, ხოლო 4 მილიონი ევრო იყო სრულად გრანტი. ნავგავსაყრელის კომპანიის მფლობელი აჭარის მთავრობაა და ამ პროექტის კოორდინაციას აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს, ასევე გარემოს დაცვის დეპარტამენტისა და თავად კომპანია ჰიგიენა 2009-ის შემადგენლობის ეგრეთ წოდებული მმართველი კომიტეტი უწევდა და უწევს ყველას. 2017 წლის 22 თებერვალს შაშან 22 თებერვალს გავრცელდა ინფორმაცია, რომ აი ამ კომპანიის დირექტორმა ირაკლი ცეცხლაძემ საწარმოს ანგარიშიდან 5 მილიონ ლარამდე თანხა მოხსნა და მიიმალა. თანხა გაკუთვნილი იყო ახალი ნაგავსაყრელის ტერიტორიის ზონაში მოხვედრილი მოსახლეობის კომპენსაციისთვის და ესე მოხსნა ფული და მიიმალა. ყველაზე მძიმე ამ ამბავში ის არის, რომ გავრცელებული ინფორმაციით ცეცხლაძემ თანხა 3 ეტაპად 2016 წლის მარტიდან 2017 წლის 14 თებერვალამდე პერიოდში გაიტანა, რაც ნიშნავს, რომ 1 წლის განმავლობაში აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ ანგარიშიდან მოხსნილი ფინანსების ხარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტი არც ერთხელ არ მოითხოვა. ანუ არც დაინტერესებულან სად გააქვს გადასახადის გადამხდელთა მილიონები. მოკითხვის შემდეგ ფაქტმეტრი არკვევს, რომ 2017 წლის 24 ივლისს გამოცხადდა საერთაშორისო ორეტაპიანი ტენდერი. 8 კომპანიამ წარადგინა სატენდერო განაცხადები, რომლებიც შეისწავლის და განიხილავს ამ კომპანია ჰიგიენა 2009-ს და მასთან ერთად EBRD-ის ყვითელი წიგნის შესყიდვების საერთაშორისო ექსპერტი და მოკლედ როგორც უწყებიდან მოიწერეს, პროცედურები დაახლოებით 1 თვეში დასრულდება და გამოვლინდება კვლავ გამარჯვებული კომპანია. ამის შემდეგ კი ნაგავსაყრელის პოლიგონის მშენებლობაც დაიწყება. სამუშაოები 18 თვეში უნდა დასრულდეს და ამის შემდეგ მხოლოდ ამის შემდეგ ბათუმსა და ქობულეთში მოქმედი არასტანდარტული ნაგავსაყრელები ეტაპობრივად დაიხურება და შესაბამისად უკვე იქნება საშუალება ახალი ნაგავსაყრელის ექსპლუატაციის. ეს ისე ინფორმაციისთვის პროექტთან დაკავშირებით სამინისტრომ ტენდერი რამდენჯერმე გამოაცხადა. მათ შორის 2017 წლის 10 თებერვალსაც. ანუ ირაკლი ცეცხლაძის გაუჩინარებამდე რამდენიმე დღით ადრე.
სესხის აუთვისებელ ნაწილზე ხელშეკრულების თანახმად ბიუჯეტის ვალდებულების გადასახადს, ეს არის 0.5%-ის წლიური 0.5%-ის ოდენობით იხდის და 2011-17 წლებში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან უკვე გასული არის 276,600 ლარი. მათ შორის 2011 წელს 51,000, 2012 წელს 34,000 და ესე გრძელდება წლების მიხედვით. აი მაგალითად 2015 წელს არის გასული 37,900, 2016-ში 40,000, 45,000-მდე 2017 წელს. სესხის მომსახურების თანხა ყოველწლიურად იზრდება. ნაგავსაყრელის მშენებლობა კი ჯერაც არ არის დაწყებული. სამინისტრო კი არ ამბობს ბიუჯეტში რა ოდენობის თანხა დაიბრუნა. არაოფიციალური ინფორმაციით მიტაცებული თანხიდან მოხერხდა მხოლოდ 600,000 ლარის დაბრუნება. მე BMG-ის სახელით ვადასტურებ, რომ ეს არის მხოლოდ მასალების გახმოვანების დასაწყისი, რომელსაც ჩვენ მუდმივად ვაკეთებთ და ასევე ვაგრძელებთ და ვგეგმავთ ჩვენი ეთერებით, რომ გადასახადის გადამხდელთან თანხების ბედით და კონკრეტული თემებით და ისტორიებით იყოს დაინტერესება ამ ქვეყანაში და რაც მთავარია, თქვენ ვინც ხართ ამ გადასახადის გადამხდელები, გქონდეთ განცდა და პროტესტიც მათი არასწორი მიმართულებით წასვლის ან დატაცების შემთხვევაში. ირაკლი ცეცხლაძე დაკავებულია, იგი აღიარებს სრულად დანაშაულს. ეს არის ჩემი პროლოგიდან გამომდინარე შედარებით ლოგიკური დასაზრული ამ თემისა, თუმცა საუბარია 5 მილიონი თანხის დატაცებაზე, საიდანაც როგორც წინასწარი ინფორმაციით და მისი ადვოკატებისგან არის ცნობილი, დაბრუნებული არის მხოლოდ და მხოლოდ 600,000 ლარამდე. დავუბრუნდეთ დედაქალაქს. ესტაკადის მშენებლობა, ცინცაძე კარტოზიას ესტაკადის მშენებლობა უკვე დაიწყო, ამას ყველა შეატყობდით, შედარებით მოჭარბებული საცობების ამბავში, ამას არც მანამდე ვუჩიოდით. დედაქალაქის მერის კახაკალაძის თქმით, მშენებლობას დაახლოებით 5 თვე დასჭირდება, 2,700,000 ლარი დაждდება ეს ამბავი და სამუშაოების შედეგად აღნიშნულ ტერიტორიაზე მოეწყობა ორდონიანი კვანძი, გზაგამტარი, რომელიც ავტოსატრანსპორტო საშუალებების უსაფრთხო და შეუფერხებელ გადაადგილებას უზრუნველყოფს. აი თქვენ ახლა ვიდეოზე ხედავთ უკვე თუ როგორი იქნება ცინცაძე კარტოზიას მომავალი ესტაკადა. ეს თბილისის მერის მოადგილე იქნება ჩვენს ეთერში. მაია ბითაძე არ არის ჩვენი ერთადერთი სტუმარი და სპიკერი, რომელსაც 19 აპრილის საქმიანი დილაში შემოგთავაზებთ. მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 19 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ ელგუჯა მელაძე, გიორგი იაშვილი, ვალერიან გაბუნია, მარიამ ადამია და ცოტნე ჯაფარიძე, ნინი ლონგურაშვილი და მაია ბითაძე. ლიკა ქარდავა სტუმარი, მაია ბიჭიკაშვილი იქნება. მანანა მანჯგალაძე საქმიანების რუბრიკაში ზურაბ შევარდნაძეს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. დღეს მინდა შევეცადო კიდევ ერთი მითი დავანგრიო თქვენს წინაშე. ვნახოთ ახლა ეს ამბავი როგორ გამომივა. თემა ენერგოტარიფებს ეხება და მიც რომ საქართველოში ყველაზე მაღალი ენერგოტარიფებია. ვინ თუ არა Forbes-მა იზრუნა ამ თემაზე და აგერ ბატონო ქართული Forbes-ის ანალიტიკა. მადლობა ამ შვენიერ გუნდს. 1 იანვრიდან საქართველოში ელექტროენერგიის ტარიფი გაიზარდა. ეს ყველასთვის ცნობილია და იგრძნობდით. და აბონენტებისთვის საშუალო შეწონილმა ტარიფმა 1 კილოვატ-საათზე 18.3 თეთრი შეადგინა. 2017 წლის მეორე კვარტალში საქართველოში თელასის მომხმარებლებისათვის, ცხადია გადასახადის გარეშე გულისხმობ, ტარიფი 1 კილოვატ-საათზე 16.3 თეთრი იყო, ხოლო ენერგოპროს აბონენტებისთვის 15.7 თეთრზეა საუბარი. ამ დროისთვის საქართველოზე დაბალი ტარიფები მოქმედებდა რუსეთში, უკრაინასა და აზერბაიჯანში. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით ევროპისა და რეგიონის სხვადასხვა ქვეყნებში საყოფაცხოვრებო ტარიფების საშუალო შეწონილი მაჩვენებლები შემდეგია, რომელიც ჩვენ ასევე დავაჯამეთ სხვა ასე ვთქვათ მონაცემებთან და ეხლა წარმოგიდგენთ უკვე აი ამ გრაფიკს.
როგორც გითხარით, ჩვენზე დაბალი ტარიფები არის უკრაინაში, აზერბაიჯანში და რუსეთში. შესაბამისად არის საუბარი 12.2%-ზე უკრაინაში, აზერბაიჯანში 13.4%-ზე და რუსეთში 13.8%-ზე. ამ შემთხვევაში უკვე გადასახადების ჩათვლით ანგარიშობ თეთრზე, მაშინ როცა საქართველოში რეგიონებში აღნიშნული ტარიფი არის 18.5 თეთრი, 18.5 თეთრი და დაახლოებით 19 თეთრი არის თელასიდან გამომდინარე ტარიფი. თუ ჩვენ მივყვებით არა მხოლოდ რეგიონის, არამედ სხვა ქვეყნების ტარიფებსაც, იგივე სერბეთი, სომხეთი, მაკედონია, ალბანეთი, ხორვატია, რუმინეთი, პოლონეთი და უკლებრივ სხვები, მათი ტარიფები აღემატება საქართველოში არსებულ ტარიფებს და ის არის დაახლოებით იგივე მაგალითად სერბეთში 1 კილოვატ-საათზე, ჩემო ბატონო გახლავთ 20 დაახლოებით თითქმის 21 თეთრი, სომხეთში 1 კილოვატ-საათზე იხდიან 24 თეთრს, მაკედონიაში 25 თეთრს, თურქეთში ეს გამოდის 32 თეთრი. დიახ, 32 თეთრი. რა მოგიყვანოთ კიდე მაგალითად? ლატვიაში 59 თეთრია, სლოვაკეთში ან იგივე ესტონეთში თუ გნებავთ 37, სლოვაკეთშიც კაი გაყოლა არის 44 თეთრი. ასევე ესკოს ინფორმაციით ელექტროენერგიის გამომუშავება 2018 წლის პირველ კვარტალში თითქმის 3 მილიარდი კილოვატ-საათი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 240 მილიონი კილოვატ-საათით მეტია. საქართველოში ელექტროენერგია სამი სხვადასხვა წყაროსგან მიიღება. პირველი და უმთავრესი მაინც ჰიდროსადგურებია, თბოსადგურები, ასევე რომლებიც ზაფხულში გაჩერებულია და ქარის ელექტროსადგურები. მიმდინარე წელს გამომუშავება ჰიდროსადგურების ხარჯზე გაიზარდა და თბოსადგურების წილი შედარებით შემცირებულია. მიუხედავად იმისა, რომ ქართლის ქარის ელექტროსადგური დაგეგმილ მაჩვენებელზე გადის, მისი წილი საერთო გამომუშავებაში უმნიშვნელოა, იგი 1%-საც არ შეადგენს, ნომთელ 0.7%-ს არ აღემატება. აი ჰიდროგენერაციის ზრდამ თბოსადგურების წილთან ერთად იმპორტის საჭიროებაც 210 მილიონი კილოვატ-საათით შეამცირა და გამომუშავებასთან ერთად 225 მილიონი კილოვატ-საათის მოხმარებაც გაიზარდა. სეზონურობიდან გამომდინარე, არც მიმდინარე და არც გასულ წელს პირველ კვარტალში ელექტროენერგიის ექსპორტი არ განხორციელებულა. გასული წლებისგან განსხვავებით საქართველოსთვის ელექტროენერგიის მთავარი მიმწოდებელი აზერბაიჯანი გახდა. 2018 წლის 3 თვის სტატისტიკით საქართველოს მეზობელი ქვეყნიდან 478 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გვაქვს შეძენილი და მხოლოდ 8 მილიონი კილოვატ-საათი რუსეთიდან. სხვა უნიშნელოვანესია, რომელიც ერთ-ერთი მსხვილი მომწოდებელი იყო წინა წლებში, 7.5 არის სომხეთიდან და 36.4 თურქეთიდან. სამ თვეში ელექტროენერგიის იმპორტი 530 მილიონ კილოვატ-საათს აღემატებოდა და აღსანიშნავია, რომ 2017 წელს იმპორტის მოცულობა იყო რეკორდული. ან თითქმის 1.5 მილიარდი კილოვატ-საათი შეადგინა. წელს საქართველოს ექსპორტზე ელექტროენერგია ჯერჯერობით არ გაუტანია. მაერსკი ამერიკის მიერ სანქცირებული კომპანიების ტვირთებს აღარ გადაზიდავს. აღიარებული ლიდერი და დანიური კორპორაცია AP Moller Maersk სანქციების ქვეშ მყოფ კომპანიებთან და ფიზიკურ პირებთან საქმიან ურთიერთობას წყვეტს. ამის შესახებ Bloomberg-ი იუწყება. გავრცელებული ინფორმაციით შესაბამისი შეტყობინებები კომპანიის კლიენტებმა უკვე მიიღეს და მოქმედი სანქციები გრძალავს ამერიკული გემებისა და პორტების გამოყენებას იმ ტვირთების გადაზიდვისას, რომლებსაც კავშირი აქვს სანქცირებულ და განახლებული სიის ფიგურანტებთან. შეერთებულმა შტატებმა რუსეთის წინააღმდეგ სანქციები 6 აპრილს გააფართოვა. ეკონომიკური სანქციების ქვეშ დამატებით 14 რუსული კომპანია, ასევე 7 ბიზნესმენი და 17 მაღალჩინოსანი მოჰყვა. რას გულისხმობს მათი ანგარიშების დაყადაღებასა და გადარიცხვების აკრძალვას, ასევე გასულ კვირას შეერთებულმა შტატებმა კვლავ დააფიქსირა მზადყოფნა, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციები კვლავ გააფართოვოს, თუმცა ბოლო ინფორმაციით ამ სანქციების გამოქვეყნებას და გადადებაც ტრამპის ადმინისტრაციამ გადადო. ჩვენ დამატებით ინფორმაციას ხვალყურს ვადევნებთ BMG-ს გუნდს გულისხმობ, რაც უკვე გაზრდილი შემადგენლობით
ყველას დიდი მადლობა იმ სიხარულის გაზიარებისთვის, რასაც ალექსი პეტრიაშვილის, იგივე ბუკა პეტრიაშვილის სატელევიზიო სივრცეში დაბრუნებას და ზოგადად BMG-ს გუნდის შემოერთებასთან დაკავშირებით იყო. მადლობა ჩვენი მთელი BMG-ს და ბუკას სახელითაც. და მოკლედ უახლოეს მომავალში, ეს ალბათ რამდენიმე დღეებში ეს იქნება ცალკე ბლოგი თუ სხვადასხვა საინტერესო სტუმრების ჩვენთვის დაინტერვიუება, ბუკა პეტრიაშვილი შემოგთავაზებთ თავის ანალიტიკას ამ თემასთან დაკავშირებით. ცალკე არ წყდება ვნებები ბანკებთან დაკავშირებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მოსაზრებები ბიზნესმენებისა, საუბარია ფინანსთა მინისტრის მამუკა ბახტაძის ინიციატივებზე, რომელზეც ცუდი არავის უთქვას, თუმცა ყველამ გამოთქვა აზრი მოსაზრებებზე ბანკებთან დაკავშირებით და მოდი მთავარს იმ 300 კომპანიიდან ნაწილს მხოლოდ მოусმინოთ, რას ფიქრობენ თავად ბიზნესმენები ამ ინიციატივაზე. ცალსახად უნდა იყოს გამიჯნული სფეროები, რას უნდა ემსახურებოდეს საბანკო სექტორი და რას უნდა ემსახურებოდეს რეალურად ბიზნესი. დღეს ფაქტიურად გამოდის, რომ ერთი ბანკის ხელში თავმოყრილია ჯანდაცვა, ფარმაცია, აბსოლუტურად თითქმის ყველა დარგში არიან შესულები და ეს არც ერთ ნორმალურ ქვეყანაში მასე არ ხდება და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს ქმნის პრობლემას ეკონომიკური განვითარების ქვეყანაში. ზოგადად უფრო მე აღვიქვი და მივესალმები იმ ფაქტს, რომ სასტარტო კაპიტალის ესე ვთქვათ წამახალისებელი ღონისძიებები უნდა დაიწყოს. ზოგადად გავსაანალიზებელი მგონია უფრო მოგება როგორ შედგება ბანკების, ანუ საიდან არის ეს მოგება, კომისიების მოცულობით თუ ასეთი ეკონომიკური მდგომარეობა, ალბათ პროექტში ეს უნდა ამის გაანალიზება უნდა მოხდეს და შემდეგ უკვე ბანკებს ძალიან მეტი უფრო სოციალური პასუხისმგებლობა მოითხოვს და შემდეგ ცალსახად ბანკები ვერ იქნება ქვეყნის ეკონომიკური ესე ვთქვათ მოხრუჭი. საბანკო სექტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაში სექტორი და ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო საბანკო სექტორთან მიმართებაში არის საუბარი. ამავდროულად მე ძალიან მკაფიოდ მესმის ფინანსთა მინისტრის, როდესაც ის საუბრობს სტარტაპებზე, იმიტომ სტარტაპების დაფინანსებაში თქვენ გაიგეთ ბანკის წარმომადგენლების მხრიდანაც შეუძლებელია, რომ ბანკი ისე იყოს ჩართული, როგორც ჩვენ ყველას გვინდა. სხვაჩვენს ასევე Forbes-მა და ანა ლაპიაშვილმა ჩვენერი ვიდეო გაგვიმზადეს, სად და რამდენი როგორ კოტირებს ზოგადად ცეცხლი, რა ღირს ცეცხლი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ვიცი, ბევრმა ნახეთ ეს ყველაფერი Forbes-ის ვებზე, თუმცა მოდი მისი სატელევიზიო ვერსიაც ვნახოთ. საქსტატის მონაცემებით შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი მარტში წინა თვესთან შედარებით ლარნახევარით არის გაზრდილი. თბილისის მერია სარეკლამო აბრებზე სანებართვო დოკუმენტაციას სახელმწიფო ენის დეპარტამენტის შენიშვნების გათვალისწინებით შეადგენს. სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის მარტში თებერვლის თვესთან შედარებით 6.4% არის გაზრდილი. დადროა რახან Forbes-ი და Forbes-ის ვიდეოს ავტორიც ვახსენეთ, ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთეს. მას გამზადებული აქვს მთელი კასკადი ინფორმაციებისა ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ანა, მოგესალმები, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. წარმატებულ დღეს გისურვებ. ასევე მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა ბედნიერ და წარმატებულ დღეს უსურვებ. რა თქმა უნდა, ისიც უნდა შევახსენო, რომ სხვათა შორის სასტუმროებთან დაკავშირებით Forbes-ს არაჩვეულებრივი რეიტინგი აქვს შედგენილი, თუმცა დღეს ეს უკვე საქმიანობის მაყურებლისთვის არ იქნება. PMCG-ს კვლევის შედეგებს გავაცნობთ ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე გვექნება მოკლე სიახლე, ასე რომ რამდენიმე წამში ვართ ეთერში.
საქსტატის მონაცემებით შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი მარტში თებერვალთან შედარებით ლარნახევრით გაიზარდა და 176 ლარი და 90 თეთრი შეადგინა. იანვართან შედარებით კი ზრდა 1 ლარი და 90 თეთრია. 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი ჯამში 7 ლარით და 20 თეთრით არის გაზრდილი. რაც შეეხება ოჯახის საშუალო საარსებო მინიმუმს, ის მარტში იყო 296 ლარი და 70 თეთრი, რაც 2 ლარი და 50 თეთრით მეტია მაგალითად თებერვლის მაჩვენებელზე. წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით კი მატება 12 ლარიანია. სარეკლამო აბრებზე ახალი რეგულაციები სავარაუდოდ ერთ თვეში ამოქმედება. თბილისის მერია სარეკლამო აბრებზე სანებართო დოკუმენტაციას სახელმწიფო ენის დეპარტამენტის შენიშვნების გათვალისწინებით შეადგენს. ზედამხედველობის სამსახურის ინფორმაციით ქართულ ენასთან თავსებადობის მიზნით სასურველია ყველა დაინტერესებულმა სუბიექტმა სახელმწიფო ენის დეპარტამენტს მიმართოს. საკანონმდებლო ბაზაში კი დაგეგმილი ცვლილებების შეტანამდე თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის სარეკლამო აბრებზე ქართული წარწერების არ ქონის გამო კომპანიებს არაჯარიმებს. რეკლამის შესახებ კანონდარღვევის შემთხვევაში ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის სამართალ დამყავს აფრთხილებს და მოუწოდებს დარღვევის გამოსწორებისაკენ. საუდის არაბეთის ავიაკომპანია Flynas-ი საქართველოში ფრენის დასაწყებად ემზადება. კომპანია პირველ ეტაპზე 3 ქალაქიდან განახორციელებს ფრენებს ერიადიდან, დამამიდან და ჯედადან. გეგმებზე Flynas-ის გენერალურმა დირექტორმა ისაუბრა და აღნიშნა, რომ ავიაკომპანია საქართველოში ოპერირებას მიმდინარე წლის ივნისიდან გეგმავს და რეისებს კვირაში 3-ჯერადი სიხშირით შეასრულებს. შეხვედრაზე ვიცე-პრემიერთან აღინიშნა, რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით საქართველოში დაინტერესება გაიზარდა, როგორც ტურისტული მიმართულებით ურის ქვეყნების მხრიდან, ასევე მაის ტურიზმის მიმართულებითაც, მათ შორის საუდის არაბეთი, საიდანაც 2017 წლის წინა წელთან შედარებით მგზავრთნაკადი 71%-ით გაზრდილ მაჩვენებელს აფიქსირებდა, ასევე აღინიშნა, რომ გენერალური დირექტორის მხრიდან, რომ დიდია ამ ქვეყნიდან ტურისტების დაინტერესება საქართველოში, როგორც უნიკალური ტურისტული მიმართულებით. სასტუმროების ფასების ინდექსი კი 2018 წლის მარტში თებერვლის თვესთან შედარებით 6.4%-ით გაიზარდა. PMCG-ის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ სასტუმროების სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრების ფასი ყველაზე მეტად გაიზარდა დედაქალაქში და აქ მატება 11.5%-ია. ყველაზე მეტად კი მცხეთა-მთიანეთის რეგიონშია შემცირებული თითქმის 5.5%-ით. თებერვალთან შედარებით საერთაშორისო ვიზიტორების ზრდა 31%-იანი იყო, ხოლო 24 საათით და მეტი დროით, ანუ ტურისტების საქართველოში ყოფნის რაოდენობა კი 64%-ით გაიზარდა. 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის მარტში თებერვალთან შედარებით 9%-იან ზრდას აჩვენებს ჯამურად. ამ ტიპის სასტუმროებში ფასები ყველაზე მეტად თბილისსა და აჭარაშია მომატებული. და უფრო დეტალურად რომ ჩავყვეთ, საქართველოს მასშტაბით 3 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასი PMCG-ის კვლევის მიხედვით 132 ლარია. მათ მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ 3 ვარსკვლავიან სასტუმროთა შორის ყველაზე მაღალი დღიური განაკვეთი არის მცხეთა-მთიანეთის რეგიონში, საშუალო 32%-ით მაღალი არის სხვა დანარჩენებზე. 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა კი მარტში მიაღწია 230 ლარს, ყველაზე ძვირი 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები ისევ მცხეთა-მთიანეთის რეგიონში ფიქსირდება და აქ შედარებით ნაკლები არის სხვაობა 19%-ით მეტი ღირს. 5 ვარსკვლავიან სასტუმროთა საშუალო ფასი კი ისევ მარტის თვეში იყო 378 ლარი. თბილისში ამ ტიპის სასტუმროებში სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრის საშუალო ფასი 580 ლარს შეადგენდა. კახეთში 416, აჭარაში 255 და სამცხე-ჯავახეთში 359 ლარს. საოჯახო ტიპის სასტუმროების საშუალო ფასმა კი წინა თვეში 74 ლარი შეადგინა. ყველაზე მაღალი ფასი საოჯახო სასტუმროებში ქვემო ქართლის და გურიის რეგიონებში დაფიქსირდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კი უდიდეს ტურისტულ პორტალზე TripAdvisor-ზე ახალ მასშტაბურ მარკეტინგულ კამპანიას იწყებს. თანამშრომლობასთან დაკავშირებით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა და TripAdvisor-ის მარკეტინგის მენეჯერმა გააფორმეს კონკრეტული ხელშეკრულება. ეროვნული ადმინისტრაციის ახალი ინტერნეტ კამპანია TripAdvisor-ზე იქნება 1 წლის განმავლობაში და ამ შეთანხმების მიხედვით 23 აპრილიდან 22 სექტემბრამდე საქართველოს შესახებ TripAdvisor-ზე
საშუალებაზე ბანერული რეკლამის განთავსება მოხდება, რომელსაც სავარაუდოდ 3 მილიონამდე ინტერნეტ მომხმარებელი ნახავს. ხოლო პრემიუმ პარტნერშიპის პაკეტი, რაც შინაარსის განახლებას და მართვის საშუალებას გულისხმობს, 2019 წლის 23 აპრილამდე გაგრძელდება. ამერიკელი ინვესტორები საქართველოში მსხვილი ინვესტიციების განხორციელებას გეგმავენ, ეს ფინანსთა მინისტრმა Facebook Live-ის დროს განაცხადა. ინვესტორებს მამუკა ბახტაძე შტატებში ვიზიტის ფარგლებში შეხვდება. მან აღნიშნა, რომ მსხვილ ინვესტორებთან იქნება მოლაპარაკებები, რომლებიც მომავალ წელს საქართველოში საკმაოდ მსხვილი ინვესტიციის განხორციელებას გეგმავენ რეალურ სექტორსა და ლოჯისტიკის სექტორებში. ასევე აღნიშნა, რომ ძალიან მაღალი მოლოდინი აქვს შტატებში დაგეგმილ შეხვედრებთან დაკავშირებით და იმედი გამოთქვა, რომ დაანონსებული რეფორმები და პროგრამები მისცემს ქვეყანას შესაძლებლობას, რომ მეტი დაფინანსება მოიზიდოს. მე პირადად მაქვს ძალიან მაღალი და ამის მიზეზს მაძლევს რამდენიმე გარემოება. პირველ რიგში ის მაკროეკონომიკური მონაცემები, რომელიც უკვე ოფიციალურად გვაქვს. მეორე, რომ საქართველოს რეგიონში ჩამოყალიბდა ქვეყნად, სადაც მიუხედავად იმ ტურბულენტობისა, რომელიც შეიმჩნევა რეგიონში, საქართველოს აგრძელებს თავისი ეკონომიკური განვითარების გეზს და მესამე, ეს არის ჩვენი მეგობრების კეთილგანწყობა. ექსპორტის სააგენტოს განპროექტი პარლამენტმა ავტორებს უკან დაუბრუნა. დრომანგაკული ამბობს, რომ კომიტეტს დარგობრივი ეკონომიკის მიმართ კითხვები აქვს, რაზეც ამოწურავი პასუხების გაცემის განპროექტს მხარს არ უჭერენ. კაკული ეს თქმით, კითხვები რამდენიმე მიმართულებით არსებობს და შესაბამისად განპროექტის განხილვა და დამტკიცება ამ კითხვებზე პასუხების მიღებამდე ვერ მოხდება. როდესაც საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფო რამეში საკუთარ ფულს დებს, პირველ რიგში უნდა იყოს დარწმუნებული, რომ არ არის ეს ის სფერო, სადაც კერძო სექტორსაც შეეძლო წარმატებულად მიაღწია ბიზნესისთვის და სახელმწიფო ჩარევა არის ერთადერთი და გარდაუვალი აუცილებლობა. ეს პირველი კრიტერიუმი, რომელიც აუცილებლად უნდა დავინახოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ პირველ რიგში ვიკითხებთ ის, რომ რატომ მაინდა-მაინც საპარტნიორო ფონდში, რატომ არ შეიძლება რომ მაგალითად აწარმოოს საქართველოში ან ამის მსგავსი ინსტიტუციების მსგავსად ეკონომიკის სამინისტრო იყოს ამ პროცესის წარმმართველი, ზოგადად ვეთანხმებით იმას, რომ ექსპორტის მხარდაჭერას დამატებითი სტიმულები ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ მეორე ძირითადი შეკითხვა იყო ის, რომ ჩვენ ყველა იმ ძირითადი ინდუსტრიებში, რომელთაც საექსპორტო პოტენციალი გააჩნიათ, ძალიან მკაფიოდ უნდა დავინახოთ, რომ ამ ტიპის მხარდაჭერა არის სწორედ ის შემაფერხებელი ფაქტორი, რომელიც ექსპორტის შემდგომი ზრდის უზრუნველყოფელი იქნება. და ამიტომ მოვითხოვეთ ამ ყველა ძირითად პოტენციურ ექსპორტიორებთან შეხვედრა და იქიდან მიღება იმ ინფორმაციის, რომ სწორედ ამ კომპონენტის არარსებობა არის მათთვის ძირითადი პრობლემა. იმიტომ რომ იქნებ რაიმე სხვა უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა დგას ამ წუთას მას წინაშე და ამ ისედაც შეზღუდული რესურსების პირობებში ჩვენთვის უპრიანია რომ იმ მიმართულებით ვიმართოთ ეს თანხები. საქართველოში შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ელიზაბეთ რუდმა USAID-ის 1000 წლეულის გამოძიების კორპორაციის და მშვიდობის კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის სამშენებლო სამუშაოები მოინახულა. ამ ვიზიტის მიზანი ორი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ეკონომიკური პარტნიორობის პროექტის სამშენებლო სამუშაოების მონახულება და მხარეებს შორის ღრმაწყლოვანი პორტის ქალაქ ანაკლიასა და სპეციალური ეკონომიკური ზონის მიმართულებით სტრატეგიული თანამშრომლობის საკითხის განხილვა იყო. ეს ამბები იყო ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, ახლა კი საავადმყოფო მიმოხილვით კვლავ გიორგი უბრუნდება ეთერს. დოლარი ლართან მიმართებაში ეს წყვილი დღეს ლარი 2 ლარსა და 42 თეთრში ადგენს, ოდნავ არის დოლარი უფრო გამყარებული, ევროს ფასი კვლავ 3 ლარია, თურქული ლირა 59 თეთრი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 47
თეთრი. ბანკების თემას დაუბრუნდეთ. TBC ბანკი დივიდენდების გასაცემად ემზადება 2017 წლის წმინდა მოგების საუბარია 369 მილიონ 200.000 ლარზე ნაწილს ბანკი აქციონერებს გადაუნაწილებს თითო აქციაზე დივიდენდის სახით, ფინალური დივიდენდის სახით 1.64 მილიარდის, ანუ ამის შესაბამისი ეკვივალენტი ფუნტში ლარის გაცემა არის დაგეგმილი. საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ ნაადრევია, დაახლოებით ერთ თვეში 21 მაისს ეს გადაწყვეტილება იქნება საბოლოოდ მიღებული აქციონერთა კრებაზე და ცხადია თანხმობის შემთხვევაში დივიდენდების გაცემა უკვე მოხდება და ამის სავარაუდო თარიღი მიმდინარე წლის 22 ივნისი გახლავთ. გარდა ამისა, TBC-ს აქვს დივიდენდების გაცემის ოფციური სქემაც, რომელიც აქციონერს აძლევს უფლებას დივიდენდის სახით მიიღოს ახალი ჩვეულებრივი აქცია TBC-ს კაპიტალში. ცვლილება არის ლიბერთის დირექტორატში ბანკის მფლობელთა გადაწყვეტილებით დირექტორთა საბჭოში 2 ახალი დირექტორი შედის. ლევან თხელიძე გენერალური დირექტორის მოადგილეს პოსტს დაიკავებს და საოპერაციო მიმართულების კურირებას მოახდენს და ასევე დირექტორთა საბჭოში შედის მამუკა კვარაცხელია, რომელიც ამავე დროს რისკების მიმართულების ხელმძღვანელი დირექტორიც იქნება. შეგახსენებთ აპრილის დასაწყისში ლიბერთი ბანკმა სამმა დირექტორმა დატოვა ზურაბ წულღაია, ტარას ჩანტლაძე და ალექსანდრე ლიპარტელიანი. ამბავი მაქვს გიორგი და ბოდი აქაც ვიქნები შენთან ერთად წარმოდგენილი. დაწუნებული ვარ ეროვნული ბანკის ამბებიდან. აუცილებლად ამდენი ხანი ველოდებოდით განცხადებას და ნუ რაც მივიღეთ. 7 მაისიდან კომერციული ბანკები მომხმარებელთა გადამხდელუნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე სესხებს ვეღარ გასცემენ. ცვლილება ბანკებში კრედიტების კონცენტრაციისა და მსხვილი რისკების შესახებ დებულებაში შევიდა, რომელიც ძალაში როგორც გითხარით სწორედ 7 მაისიდან იქნება. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით ახალი რეგულაციით სრულფასოვანი ანალიზის გარეშე სესხების საერთო თანხა არ უნდა აღემატებოდეს კომერციული ბანკის საზედამხედველო კაპიტალის 25%-ს. შემოსავლის დადასტურების გარეშე კი საცალო სესხების გაცემის მოტივაციის შემცირება ხელს შეუწყობს საკრედიტო სტანდარტების გაუმჯობესებას საბანკო სექტორში და კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელების ხარისხის გაუმჯობესებას, სოციალური პასუხისმგებლობის მქონე საკრედიტო ურთიერთობების წახალისებას. ასე მიიჩნევენ ქვეყნის მთავარ ბანკში. გადამხდელუნარიანობის სრულფასოვანი ანალიზი კი თავის მხრივ გულისხმობს, რომ თანამსესხებელი პირის, ანუ მსესხებელის, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირი, ან ისეთი ორგანიზაციული წარმონაქმნი, რომელიც არ არის იურიდიული პირი, შემოსავლების ხარჯებისა და ჯამური ვალდებულებების დეტალურ ანალიზს ყველა იმ დამატებითი ფაქტორის გათვალისწინებით, რომელმაც ნეგატიური ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს, ვალდებულების მომსახურებაზე იქნება გათვალისწინებული. კი ბატონო, ეროვნული ბანკის აი ამ ახალი რეგულაციის მიხედვით და ამოქმედებით დაკრედიტების ტემპის დაგდებას მსხვილ ბანკებში არ ელოდებიან. VTB-ის საცალო ბიზნესის დირექტორის ვალერიან გაბუნიას მოლოდინით ეს შეზღუდვა საბანკოზე არა და აი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების და ონლაინ სექტორის საკრედიტო აქტივობაზე აისახება. ბანკიდან წასული უკმაყოფილო მომხმარებელის სესხს ვერც სხვაგან აიღებს და ბანკირის ინფორმაციით შეზღუდვა დადასტურებული შემოსავლების სესხის მოცულობასთან გონიურულ შეფარდებას გულისხმობს. სესხებელს იმ მოცულობით უნდა დაუმტკიცდეს, რომლის ტვირთის მომსახურებასაც მისი შემოსავლები აუვა. ამ სიახლეზე ცოტა მოგვიანებით თავად VTB ბანკის საცალო ბიზნესის დირექტორთან ბატონ გაბუნიასთან ერთად შედარებით უფრო ვრცლადაც ვისაუბრებთ. ვისაუბრებთ კიდევ ერთ სიახლეზე, რომელიც ამავე ბანკმა გუშინ წარადგინა. VTB ბანკი თავისი მომხმარებლების საკრედიტო ისტორიის გაუმჯობესების მიზნით განსხვავებულ შეთავაზებას უკეთებს. პირველად, როგორც თავად აღნიშნავენ, საბანკო ინდუსტრიაში 12,000-მდე პრობლემურ მსესხებელს საშუალება ექნება, რომ მიიღონ დისკონტი 30%-დან 90%-მდე სესხის ძირზე. ეს წინადადება კი 2 თვის განმავლობაში იმოქმედებს, ანუ 16 აპრილიდან 15 ივნისამდე. ბანკის წარმომადგენლობა ვარაუდობს, რომ წინადადებით ძალიან ბევრმა ადამიანმა უნდა ისარგებლოს, რაც მათ სესხის დაფარვას გაუმარტივებს. აი ამ სქემაზე კიდევ უფრო ცვლად გვექნება შესაბამისად საუბარი ასევე ჩვენ სტუმართან. და სავალუტო ფონდი იმ ქვეყნების ეკონომიკური ზრდის განახლებულ მაჩვენებლებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც 2017 წელს საქართველოს ეკონომიკა 4,9%-ით გაიზარდა და მსოფლიოში ამ მაჩვენებლით 44 ადგილი დაიკავა.
საქსტატის მონაცემებით 2017 წელს საქართველოს ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა, 2018 წელს სავალუტო ფონდის პროგნოზით საქართველოს ეკონომიკა 4.5%-ით გაიზრდება, 2019-20 წლებში მათი პროგნოზი 4.5-დან 5%-მდე მერყეობს. 2018 წლის პროგნოზის მიხედვით კი საქართველოს მსოფლიოში 47-ია. 2017 წელს ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ლიბიაში დაფიქსირდა 71%. ეს ლიბიის სამოქალაქო ომიდან გამოსვლის შედეგი და ეფექტია. მეორე ადგილზე არის ეთიოპია 11%-ით, ხოლო მესამე ადგილზე განა 8.4%-ით. მეოთხე ადგილს იკავებს არაჩვეულებრივი ირლანდია 7.8%-ით. საქართველოს სამეზობლოში სანამ დავიკვეხნით, რომ რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, მოვისმინოთ. ყველაზე მაღალი ზრდა დაფიქსირდა ყველაზე მაღალი ზრდა არის დაფიქსირებული სომხეთში. დიახ, ასეა, არ გადამცდა. 7.5% წავატანემ. ამ მაჩვენებლებით სომხეთი მსოფლიოში მე-7 ადგილზე არიან და 7%-ით არის გაზრდილი 7%-ით არის გაზრდილი თურქეთის ეკონომიკა. და შესაბამისად მე-11 ადგილიც მოიპოვეს ჩვენმა მეზობლებმა. რუსეთის ეკონომიკა 1.5%-ით, აზერბაიჯანი 0.1%-ით, 2017 წელს ყველაზე მეტად ვენესუელას ეკონომიკა არის შემცირებული 14%-ით, ნახოთ რამდენად უშველის კრიპტოვალუტის შემოღება, შემდეგ უკვე იემენი 3.8%. ეს არის აუთსაიდერების რეიტინგი, ანუ ვენესუელა და იემენი. ფონდის პროგნოზით 2018 წელს ყველაზე სწრაფად კვლავ ლიბიის ეკონომიკა გაიზრდება 16.4%-ით და იგივე პროგნოზს უქადის მიმდინარე წელს სავალუტო ფონდი ეთიოპიის ეკონომიკასაც, ანუ 8.5%. კარგი. ამინდის პროგნოზის დროა. მოусმინოთ ანა ლაპიაშვილს სულ რამდენიმე წამში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში დღეს გამპრობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი გრილი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. დღის მეორე ნახევრიდან კი ზოგან ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან სიტყვასაც შეიძლება ელოდოთ, იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან დრო გამოშვებით გაძლიერდება. სოხუმში ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით და 18 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში დღის ბოლოს შესაძლოა მცირე წვიმა იყოს და 17 გრადუს ველოდებით, ქობულეთშიც ანალოგიურად და აქ 18 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ფოთში ჰაერი 19 გრადუსამდე გათბება, ქუთაისში 20 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 18 და ოზურგეთში დღის განმავლობაში 19 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ. ისევ როგორც ომში სხვათა შორის. გორში საღამოს შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, 21 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და მიუხედავად იმისა, რომ ცხინვალში 21 გრადუსი, აქ ნალექს არ ველოდებით. მარნაულში 23 გრადუსი იქნება, რუსთავშიც 23, ახალციხეში 18 და ბორჯომში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 19 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანში 14, ახალქალაქში კი მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში ისევ შედარებით გრილა და 12 გრადუსი იქნება, თელავში 22 გრადუსი და რაც შეეხება დედაქალაქს. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქ როლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით ძლიერადაც და მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსს მიაღწევს. ანა, მადლობა. რეკლამის დრო დგება TV პირველზე, უნდა დაგველოდოთ, რადგან ძალიან საინტერესო სტუმრებს ველით, რომლებიც უკვე საქმიანი დილის კულისებში არიან, ბატონი ელგუჯამელაძე და გიორგი იაშვილი. ძალიან საინტერესო თემებს გაგვაცნობენ. სულ რამდენიმე წუთში, ასე რომ ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილა აგრძელებს თქვენთვის მაუწყებლობას. უჩაბათობით ტრადიციულად გაცნობთ კომპანიებს, რომელთა მიერ განერგილი ხარისხი მენეჯმენტში, წარმოებაში თუ კლიენტების მომსახურებაში საერთაშორისო სტანდარტებს სრულად აგმაყოფილებს. დღეს ბიზნეს არ მასპინძლობთ, საქმიანი დილის სტუდიაში ეროვნული ბანკის მიერ აუდიტის და ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის სისტემის უკვე მეორედ მოპოვებულ საერთაშორისო სერტიფიკატზე უნდა გაგიზიაროთ ამბავი. ISO 27001 უსაფრთხოების მართვის სტანდარტი ბანკს პირველად 2015 წელს 3 წლის ვადით მიენიჭა. ინფორმაციული უსაფრთხოების აუდიტი კი ხელახალი სერტიფიცირება
დაპირება განმეორებით მარტში განხორციელდა საერთაშორისო ანგარიშწორების და რეზერვების მართვის და საქართველოს საგადახდო და ფასიან ქაღალდებთან დაკავშირებული ანგარიშწორების სერვისის მიმართულებით. ეს სერტიფიკატი თავის მხრივ ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკის ხელთ არსებული ინფორმაციის ხელმისაწვდომობის, კონფიდენციალურობისა და მთლიანობის უზრუნველყოფის ღონისძიებები მხოლოდ და მხოლოდ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად განხორციელდება. ანამ აღნიშნა შესავალში ჩვენთვის პატივია უმასპინძლოთ თავად ელგუჯა მელაძეს, კომპანია მენეჯმენტის სისტემების დირექტორს და საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელს და ჩვენთან ერთად არის გიორგი იაშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის წარმომადგენელი, იგი ინფორმაციული უსაფრთხოების ოფიცერი გახლავთ. გიორგი, დილამშვიდობის ბატონო ელგუჯა, დიდი მადლობა. ხორბზანებისთვის თემა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გიორგი, თქვენგან დავიწყებ, თუ შეიძლება ცოტა მეტი გითხრათ აღნიშნული სტანდარტების სახელების დადაცემა. ხო, კი ბატონო. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ელემაყურებელს. ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის სისტემა, ანუ პირველ დასაწყისში მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრს ერევა და თქვა სისტემაში გულისხმობენ რაღაც პროგრამულ უზრუნველყოფას ან რაღაც ტექნოლოგიურ გადაწყვეტას. ანუ თავიდანვე ვთქვა, რომ ეს არის მართვის სისტემა, ანუ მენეჯმენტისთვის თქოს გასამარტივებელი და კონკრეტული პროცესების სამართავი ერთობლიობა. ეს არის პოლიტიკების, თქვა რაღაც პროცედურების, რაღაც ადმინისტრაციული რესურსის, მათ შორის ტექნიკური საშუალებების გამოყენების, თუმცა საბოლოო ჯამში ეს არის მთლიანობაში მენეჯმენტისთვის რაიმე გარკვეული პროცესის, ამ შემთხვევაში ინფორმაციული უსაფრთხოების მართვისთვის დაგეგმილი ღონისძიებები. ეს არის საერთაშორისო აღიარებული, როგორც არის საერთაშორისო სტანდარტიზაციის ორგანიზაცია, ანუ ISO 27001 ინფორმაციის უსაფრთხოების მართვის საერთაშორისო სტანდარტი. შესაბამისად, ამ სტანდარტის მიხედვით საქართველოს ეროვნულ ბანკს თავისი პროცესები, თავისი პროცედურები, პოლიტიკები და ასე შემდეგ მიმართული აქვს იმისაკენ, რომ მისი ინფორმაცია ეროვნულ ბანკში არსებული ინფორმაცია იყოს დაცული, კერძოდ კონფიდენციალური ხელმისაწვდომობის და მთლიანობის ღონისძიებები ხორციელდებოდეს ამ სტანდარტის დაცვით. ეს არის ძალიან ისეთი საერთაშორისო და ცალსახ აღიარება ჩვენი, ვთქვათ, პროცესების. ეროვნული ბანკის ფინანსური მაჩვენებლები საერთაშორისო აუდიტის მიერ ფასდება ყოველწლიურად. მეორე მხრივ დარწმუნებული ვარ, რომ ეროვნული ბანკი ინსტიტუტიდან გამომდინარე თავის თავს ვერ მისცემდა უფლებას, რომ ეს არ ყოფილიყო საერთაშორისო მასერტიფიცირებელი ორგანოს მიერ აღიარებული. ვინ გასცა კონკრეტულად რა ტიპის ვალიდაცია მოხდა და კონკრეტულად ვის მიერ? ეს სწორი შენიშვნაა, ანუ ფინანსური მიმართულებით გასაგებია, თქო ეროვნული ბანკის თქო ფინანსური მაჩვენებლები და ასე შემდეგ, თუმცა ამ მიმართულებით ეშედარებით ახალი სფეროა, არა მარტო საქართველოსთვის. სერტიფიკაცია განხორციელდა გერმანული მასერტიფიცირებელი ორგანოს TÜV-ს მიერ, რომელიც არის საერთაშორისო აღიარებული და ერთ-ერთი მოწინავე ამ მიმართულებით და მისი პარტნიორი ორგანიზაცია საქართველოში, ეს არის მენეჯმენტის სისტემები, რომელსაც ბატონი ელგუჯა წარმოადგენს, რომელმაც განახორციელა როგორც საკონსულტაციო მომსახურება ეროვნული ბანკისთვის, ასევე თვითონ ორგანიზაციული მხარე და ეს პროცესის ორგანიზება, თქვა თვითონ გერმანელი აუდიტორების ჩამოსვლა, თქვა ინტერესთა კონფლიქტის თავიდან აცილება და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის TÜV-ს გერმანული მასერტიფიცირებელი ორგანო. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეს ალბათ ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი ფაქტორია ახლა. კი, რა თქმა უნდა, ეგ არის რომ მესამე მხარემ ზუსტად და არა ვინმე კონკრეტულად თქვა რაღაც სამთავრობო უწყებამ ან ადგილობრივ ორგანიზაციამ შეაფასოს, ანუ ჩვენთვის ამოსავალი წერტილი და არა მარტო ჩვენთვის არის ის, რომ მესამე მხარე და ეს მესამე მხარე არის საერთაშორისოდ აღიარებული. რა შეიცვალა ამ 3 წლის განმავლობაში, როდესაც ხელახალი სერტიფიცირება დაგჭირდათ? რეალურად თავად ეროვნული ბანკისთვის რა შეიცვალა 3 წლის, როცა ის ეტაპები გადალახულეთ და პირველადი სერტიფიკატი მიიღეთ და თავად ამ სერტიფიკატის მეორედ აღებისთვისაც თუ გახდა რაიმე ცვლილება საჭირო ამ სისტემებში, ამ მენეჯმენტის ამ მიმართულებაში, იმიტომ რომ განახლებადია ზოგადად, როცა სერტიფიკატები გაიცემა ის სტანდარტები, რომელიც სოფლიოში არსებობს. ან რამდენად მასშტაბური იყო ეს ცვლილებები და პირველად აღების შემთხვევაში რა იყო ის განსაკუთრებული, რამაც შეცვალა ეროვნულ ბანკში ეს პროცესი? პირველად აღების შემთხვევაში, ანუ ეს იყო 3 წლის წინ, მაშინ რეალურად იმის გამო, რომ ეს იყო შედარებით ახალი ხილი და პირველი ორგანიზაცია გახდა ეროვნული ბანკი, რომელმაც საქართველოში ასეთ სერტიფიკაცია განახორციელა და მიიღო საერთაშორისო აღიარებული სერტიფიკატი. ამის გამო პირველად ეს რაღაც პროცესები შეიძლება თქვა ისე კარგად ვერ იქნა გააზრებული და უბრალოდ იმდენად ფართოდ არ იქნა მოცული, თუმცა ამ 3 წლის განმავლობაში ძირეულად შეიცვალა თუნდაც ის მიდგომები და თქვა
მთავარი მე რასაც ვიტყვი არის ის, რომ თვითონ ეროვნულ ბანკში ცნობიერების ამაღლება. ანუ ყველა ასე თქვა ეროვნული ბანკის მასშტაბით გაიაზრა, რომ ეს არ არის მაგალითად სერტიფიკატი, რომელსაც რაღაცას მიაღწევ, გამოცდას ჩააბარებ და აიღებ. ანუ ერთ-ერთი მთავარი ამაში არის შენარჩუნება და ეს შენარჩუნება არის ყოველდღიური საქმიანობიდან გამომდინარე და არა რაღაცა თქვა ერთჯერადი პროცესი. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ უკვე ეს სერტიფიკატი მოგენიჭათ. ხოდე ვკითხოთ, რა შეიცვალა და რითი დაიწყო ეს ყველაფერი თავად ბატონ ელგუჯას, რომელიც აი ამ გერმანული მასერტიფიცირებელი ორგანოს ჭუფსოდის საქართველოში პარტნიორი არის თავისი კომპანიით. ბატონ გუჯა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მთავარი რასაც და მადლობა ყველა იმ რესპონდენტისთვის, საჯაროდ მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, რომლითაც გვამარაგებთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ამ თემებზე მუდმივად საუბარი და ზრუნვა, თუმცა ეხლა ერთ-ერთი უმთავრესი რეგულატორი ქვეყნის, მე ვიტყოდი ქვეყნის ფინანსური სექტორის უმთავრესი ღერძი, რა შეიცვალა აი ამ 3 წლის განმავლობაში თქვენი გადმოსახედიდან, თან მე მგონი ეხლა უფრო ღიად შეგვიძლია რაღაც დეტალებზე საუბარი, რადგან როგორც აღნიშნე გიორგისთან საუბარში სერტიფიკატი უკვე მინიჭებულია. დიდი მადლობა, მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ რომ საერთაშორისო სტანდარტებს უთმობთ ძალიან დიდ ყურადღებას, იმიტომ რომ დღეს მოგეხსენებათ მსოფლიოშიც ევროპაში ძალიან დიდი მოთხოვნებია ამ სტანდარტებთან მიმართებაში და ეს პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან, მე ესე ვიტყოდი და განსაკუთრებით გამოვყოფდი აი ამ ახალ პროდუქტს, ეს არის ინფორმაციული საფრთხეების მენეჯმენტის სისტემა, ეს არ არის სერტიფიკატი მოყვება მხოლოდ როგორც დასტურად აღიარებული სასერტიფიკაციო ორგანოს მიერ შეფასების შემდეგ, მაგრამ თავარი არის ის, რომ მე მინდა აღვნიშნო ეროვნული ბანკის მენეჯმენტის დაინტერესება ამით. ეს იყო მათი დაინტერესება და დაიწყო მათი და არა ჩვენი შეთავაზებით, ეს უნდა ვთქვათ და ჩვენ გავუწიეთ ის მომსახურება, რომელმაც სრულად დააკმაყოფილა ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, მოთხოვნები. სხვა ვალდებულებები აქვს, მაგრამ რამდენად არიან კერძო ბიზნესის წარმომადგენლები მსგავსი სისტემების ქონით დაინტერესებულები და რამდენად მოხდა, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რა რაოდენობის ვთქვათ კომპანია ყავს დღეს ესეთი, რომელმაც მსგავსი მოთხოვნები დააკმაყოფილა? დღესდღეობით კონკრეტულად ჩვენი მომსახურების არეალში აი ამ ISO 27001-თან, ანუ საფრთხების მენეჯმენტის სისტემასთან, ინფორმაციული საფრთხების მენეჯმენტის სისტემასთან ჩვენ გვყავს მხოლოდ ერთი ეროვნული ბანკი დამკვეთი და ძალიან საამაყო ორგანიზაცია, რამდენადაც იცით პირველად აი თქვენ აღნიშნეთ, როდესაც პირველად ხდება სერტიფიცირება, ну მანამდე დიდი პროცესია, დაახლოებით წელიწად-ნახევარი მოვოდით ჩვენ ამ ორგანიზაციაში ამ სისტემის შემუშავებას, იმპლემენტაციას და ასე შემდეგ, ამ პროცესებსაც გათვალისწინებულია პროცედურულად, მაგრამ სერტიფიკაციით მე შეფასდა, ასე ვთქვათ, მათი სისტემა როგორც საერთაშორისო დონის, მაგრამ შემდეგ ეს არის 3 წლიანი ციკლი, მოყვება ყოველწლიურად საკონტროლო აუდიტები, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მესამე, ანუ რესერტიფიკაცია, ანუ თავიდან გადახედვა, აი ბატონმა გიორგიმ ბრძანა, ყველა გათავისება აი იმ პროცესებისა, რამდენად სწორად მუშაობს ის და რა თქმა უნდა ჩვენ არ ვერიდებით იმ პროცესებსაც, როდესაც შესაძლებელია საკორექტირებელია რაღაც გარკვეული პროცესები. არ ნიშნავს ეს იმას, რომ ჩვენ ერთხელ შევქმნით სისტემა და მან სრულება და განვითარება არ უნდა განიცადოს. პირიქით, თუ სისტემა არ არის ორიენტირებული განვითარებაზე, მაშინ ეს ვერ იქნება რეალური სისტემა. ჩვენ ხშირად საუბრობთ ყველა კომპანიაში რეალური სისტემების დანერგვაზე. სამწუხაროდ საქართველოში ყველას არაა გათავისებული ის, რომ სისტემა მთავარი და ეს სისტემა უნდა პასუხობდეს სრულად იმ გამოწვევებს, რაც აქვს ამა თუ იმ ორგანიზაციას. ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს და მე მინდა დიდი პატივისცემით აღვნიშნო ეროვნული ბანკის მენეჯმენტის, ზოგადად მთლიანად ეროვნული ბანკის აბსოლუტური სრული გათავისება საკითხების და მოგეხსენებათ და ბატონ გიორგის მოგეხსენება, რომ ჩვენი აუდიტორები, გერმანელი აუდიტორები არ არიან, ასე ვთქვათ, ორიენტირებული რაღაც, ასე ვთქვათ, დათმობებზე, ისინი ძალიან მკაცრად ატარებენ აუდიტებს და აი ეს მესამე აუდიტი, რომელიც გახდა აი რესერტიფიკაცია და ხელახალი, ასე ვთქვათ, დადასტურება, რომ ეს ორგანიზაცია რეალურად ახორციელებს ყველა იმ პროცესს, რა სტანდარტით არის გათვალისწინებული, მათი შეფასება უაღრესად მაღალი. ბატონო გუჯა, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ახალი 3 წლიანი ათლა დაიწყო ეროვნული ბანკისთვის
და შესაბამისად ყოველ წელს იქნება კვლავ აუდიტები და აქედან რაღაცა მესამე წელს კვლავ უნდა შეხვიდეთ რესერტიფიკაციის რეჟიმში. რასაკვირველია, ჩვენ ასე ვაგრძელებთ, მაგრამ ყოველწლიურად ეს უფრო რთულდება, მაგრამ როგორც აღნიშნე, განსაკუთრებულ სირთულეს წარმოადგენდა მესამე წლის აუდიტი, ეს ჩვეულებრივად ყველა სტანდარტში ესეა, მაგრამ განსაკუთრებით, იმიტომ რომ მე მინდა ვთქვა, რომ თვითონ ჩვენი სასერტიფიკაციო ორგანოსთვის, ჩვენი პარტნიორისთვის, თუსუდისთვისაც ძალიან დიდი პატივი იყო ის, რომ ქვეყნის ეროვნული ბანკი მიმართა მას და ასე ვთქვათ, განახორციელა. სხვების მიმართ მხრიდან დაინტერესება არის. ძალიან სწორი შეკითხვა, ჩვენ რა თქმა უნდა ვატარებთ პერიოდულად საინფორმაციო, ასე ვთქვათ, შეხვედრებს, ტრეინინგებს, გარკვეული დაინტერესება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სისტემა მისახსნა ალბათ დღეს ზედმეტი ამაზე ლაპარაკი. ჩვენ გვაქვს გარკვეული კომერციული ბანკები, სხვადასხვა ესეთი საბაზისო ბაზების მქონე ორგანიზაციები, რომლებიც ჭირდებათ აი ამ ინფორმაციული დაცვა თავიანთი ბაზებისა და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ გვექნება საშუალება წარმოვიდგინოთ და საზოგადოებას წარმოდგინოთ ეროვნული ბანკის შემდეგ ის ახალი კომპანიები, კომერციული ბანკები მიბაძავენ. სავარაუდოდ ალბათ მოდოდინია სასურველი მინიმუმ არის. წეგან ახსენეთ გიორგი, ხომ არ ფლობთ შემთხვევით ინფორმაციას რეგიონში ან სოფლიოში სხვა ეროვნული ბანკები აი ესეთ თემასთან დაკავშირებით როგორ პოზიციონირებენ, ანუ რამდენად მათთვის ეს არის დაახლოებით იგივე ვალდებულება, როგორც ფინანსური ანგარიშების დააუდიტირება. ვალდებულების პრინციპში ჩვენთვის ეს არ ყოფილა საერთაშორისო სტანდარტი ჩვენი ვალდებულება, თუმცა ეს უკვე უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი იყო და უფრო თქვა რაღაც რეპუტაციული თქვა ლიდერობის და თქვა მაგალითის მიცემა სხვა ორგანიზაციებისთვის, მათ შორის კომერციული ბანკებისთვის, რა თქმა უნდა, სხვა ცენტრალური ბანკებიდან ბევრი აღიარებს და ბევრი მიდის ამ მიმართულებით, თუმცა მაგალითად ბევრ ქვეყანაში არის ადგილობრივი რეგულაცია, რომელიც საკმარისია მათთვის და თქვა აღარ მიდიან, ანუ არ არის ესე რომ თქვა ყველა ცენტრალური ბანკი მიდის 2701-ის მიმართულებით, ადგილობრივი რეგულაციებს ზოგი აკმაყოფილებს, ზოგი თქვა რეგიონალური რეგულაციებია და ასე შემდეგ. თუმცა ის ადგილობრივი რეგულაციები, როგორც საქართველოში, ის ერთ-ერთზე, ასე ვთქვათ, იმეორებს იმ სტანდარტის მოთხოვნებს, რომელიც, ევროპაში და მსოფლიოში აღიარებული და მეც დავამატებდი, რომ ბევრი ევროპული ბანკი, რა თქმა უნდა, სერტიფიცირებულია ამ სტანდარტის მიხედვით. წარმატებები, უღრმესი მადლობა. მადლობა ბატონო გუჯა. გიორგი, წარმატებებს გისურვებ და მე მინდა გამოთქვა იმედი, რომ იმ მაგალითზე და იმ დაენერგიულ სტანდარტებზე, რაც ეროვნულმა ბანკმა მიიღო, საუბარი არის ISO 27001-ის დანერგვით, ამას კომერციული სექტორიც მიბაძავს, ეს მხოლოდ და მხოლოდ მნიშვნელოვანი იქნება და არა მხოლოდ რეპუტაციული დარწმუნებული ვარ მათ მენეჯმენტს ეს კონკრეტულ შედეგებს მიუტანს. ამისთვის ყოველთვის არსებობს შესაბამისი ჯგუფი, მათ შორის საქართველოში, რომელსაც განახორციელებს მისი ხელმძღვანელი, ანუ კომპანია მენეჯმენტის სისტემების ხელმძღვანელი და დირექტორი ელგუჯამელაძე გსტუმრობდა დღეს და მადლობა მას მობრძანებისთვის და ჩვენთან ერთად იყო გიორგი იაშვილი, ეროვნული ბანკის ინფორმაციული უსაფრთხოების ოფიცერი. გავალთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებ და გიბრუნდებით ახალი ამბების კოლაჟით. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2017 წელს ნათესი ფართობების მოცულობამ თითქმის 215,000 ჰექტარი შეადგინა, რაც ბოლო 4 წლის მანძილზე ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. შრომის ინსპექტორების დეპარტამენტის ინფორმაციით უბედური შემთხვევის მიზეზი დამცავი მოაჯირების მოუვლელი ხარაჩვების, უსაფრთხოების ბადეების არარსებობა და უსაფრთხოების სხვა ზომების დაუცველობა უმეტეს შემთხვევაში. 2019 წლიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მხოლოდ იმ სამშობიარო სახლებთან ითანამშრომლებს, სადაც 1 წლის განმავლობაში 750 მშობიარობა საკეისრო კვეთა ჩატარდება. ბიზნეს სიახლეების მეორე კოლაჟით ვართ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. საშემოდგომო და საგაზაფხულო კულტურების ნათესი ფართობების მოცულობა ბოლო 4 წლის მინიმუმზეა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2017 წელს ნათესი ფართობების მოცულობამ შეადგინა თითქმის 215,000 ჰექტარი. ეს არის კლება არა მხოლოდ 2016 წელთან შედარებით, არამედ ბოლო 4 წლის მანძილზე ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. მაგალითისათვის ხორბალი 2017 წელს დათესილი იყო 43,400 ჰექტარ ფართობზე, რაც
ბოლო 4 წლის მინიმუმია. შემცირებულია როგორც აღებული ფართობის მოცულობა, ისე საშუალო მოსავლიანობაც და წარმოებაც. საანგარიშო პერიოდში ასევე შემცირებულია ქერის, siminდის, კარტოფილის, ბოსტნეულის ჯამური წარმოება. სტატისტიკური უწყების დამუშავებული ინფორმაციის სიზუსტეში ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე შეაქვს. ნინო ზამბახიძე ამბობს, რომ მისთვის გაუგებარია რა ინფორმაციას ეყრდნობა საქსტატი. არ შეიძლება რომ ფერმერთა ასოციაცია სხვა ინფორმაცია ქონდეს, სამინისტრო სხვა ინფორმაცია ქონდეს და საქსტატ სხვა ინფორმაცია ქონდეს. მე ვფიქრობ, რომ ყველა ერთმაგიდასთან უნდა დასხდნენ და ერთხელ და სამუდამოდ მივიღოთ გადაწყვეტილება და ვნახოთ ის მეთოდოლოგია, რითი ითვლება საერთოდ და რა არის ეს მისაღები. ხა მარტივ რაღაცას გეტყვით. როდესაც უცხოელი ინვესტორი ან გნება ნებისმიერი დაინტერესებული მხარე მოდის და გვეკითხება ინფორმაციას, ჩვენ ვეუნებით ერთს და საქსტატი ეუნება მეორეს. ამ დროს ჩვენ ვალდებული ვართ, ყველა ინფორმაცია, როდესაც ოფიციალურად საბუთს გავცემთ, იყოს მითითებული საქსტატის მონაცემებით. რეალურად გამოდის, რომ ინფორმაცია იკარგება ჩვენ შორის. ბიზნესის ახალისებას ნამდვილად არ ემსახურება ის ფაქტი, რომ ლომბარდებს აქვთ უფლება მიიღონ უძრავი ქონება. ეს ფინანსთა მინისტრმა Facebook-ზე პირდაპირ ეთერისას განაცხადა. მისი თქმით, თამაშის ახალი წესები შეეხებათ ლომბარდებსაც. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ ცალსახად უნდა განისაზღვროს სექტორები, რომელიც არ უნდა მონაწილეობდეს სალომბარდო სამსახურში. ეს მოძრავ ქონებასაც უნდა შეეხოს, მათ შორის ავტომობილებს. პრობლემას, რომელიც ლომბარდების საქმიანობასთან დაკავშირებით დღეს დგას, ობიექტური საფუძველი აქვს, ამბობს მინისტრი. სამუშაო ადგილზე დაღუპულთა 52% სამშენებლო სექტორზე ნაწილდება. შრომის ინსპექტირების დეპარტამენტმა გამოავლინა უბედური შემთხვევების მიზეზი, რომელშიც ფიქსირდება დამცავი მოაჯირების, მოულერი ხარაჩოების, უსაფრთხოების ბადეების არარსებობა და უსაფრთხოების სხვა ზომების დაუცველობა. უბედური შემთხვევები ხშირ შემთხვევაში უკავშირდება სამშენებლო ობიექტებზე არსებულ სისტემურ მიზეზებს, კერძოდ სამშენებლო ობიექტებზე დამცავი მოაჯირები არ არის დამონტაჟებული ყველგან, სადაც არსებობს სიმაღლიდან ვარდნის საფრთხე. ან არ შეესაბამება საქართველოს მთავრობის 477 დადგენილებით დამტკიცებულ სიმაღლეზე მუშაობის უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებს დამცავი მოაჯირის მოწყობისა და ექსპლუატაციის მიმართ. ხარაჩოები მოუვლელია, მასში გამოყენებული ლითონის დეტალები გაცვეთილია და დეფექტები გააჩნია. საყრდენი ბოძები მყარად არაა დამაგრებული ნიადაგზე, პლატფორმის ასაგებად გამოყენებული ფიცრები არ არის მყარად დამაგრებული შემაკავებელ კოჭებზე ან ბოძებზე. არ არის გამყარებული საბჯენი და ჯვარედინი ბოძები. დაკიდული ხარაჩოების საბჯენ ბოძებთან მაბალანსებელი ტვირთი მყარად არ არის დამაგრებული. უსაფრთხოების ბადეები კი დეფექტიანია. აღსანიშნავია, რომ არ ხდება ინდივიდუალური საშუალებების ეფექტური გამოყენება. სამშენებლო რეგულაციები გამკაცრებულია თბილისის მასშტაბით მიმდინარე მშენებლობებზე, აღნიშნავს ამასაც შრომის უსაფრთხოების დეპარტამენტი. უსადენო ინტერნეტის პროვაიდერი AirConnect ფართოვდება. კომპანია უსადენო ინტერნეტ პროვაიდერების Powernet-ის და მისი შვილობილი Sky Group-ის 100%-იანი წილის შეძენას და მათ შერწყმას აპირებს. საკითხზე კომუნიკაციების კომისიამ უნდა იმსჯელოს დღევანდელ სხდომაზე. AirConnect უსადენო ინტერნეტის პროვაიდერი საქართველოში გულისხმობს პროვაიდერსა და მომხმარებელს შორის ინტერნეტ კავშირის დამყარებას არა კაბელით, არამედ ფიქსირებული ანტენების საშუალებით. კომპანიის დაფარვის ზონა თბილისი, აჭარა, სამეგრელო, შიდა ქართლი და იმერეთის ნაწილი. სახელმწიფო მშობიარობას მხოლოდ მსხვილ კლინიკებში დააფინანსებს 2019 წლიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მხოლოდ იმ სამშობიარო სახლებთან ითანამშრომლებს, სადაც ერთი წლის განმავლობაში 750 მშობიარობა საკეისრო კვეთა ჩატარდება. ამ დროისათვის მინიმალური ზღვარი არის 500 მშობიარობა. როგორც შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში განმარტავენ, სამშობიაროების მიმართ მოთხოვნის სელექტიური კონტრაქტების ფორმებში გამკაცრება ხდება, რაც საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობას ისახავს მიზნად. ცვლილებების შემდეგ კი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში 10-ობით სამშობიაროსთან ვეღარ გაგრძელდება კონტრაქტი. სახელმწიფო უკლებრივ ყველა ქალს მატერიალური შესაძლებლობის მიუხედავად 500 ლარით უფინანსებს მშობიარობას. 22 კლინიკას 2019 წლის 1 აპრილამდე გაუგრძელდა ეს ხელშეკრულება და 4 კლინიკასთან კი ხელშეკრულების ვადა ჯერ არ ამოწურულა. ხოლო 4 კლინიკა ახალი რეგულაციების მიხედვით უკვე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას გამოეთიშა.
ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად რობოტები გაცილებით უფრო ელასტიურები და მოქნილები ხდებიან. დღეს მოგიყვებით ახალ ტექნოლოგიაზე, რომელიც ხვიარა და მცოცავი მცენარეების მაგალითზე შეიქმნა. ამერიკის ხმის ჟურნალისტი მაია ქვარცხავა ვაშინგტონიდან გვერდება. ხვიარა და მცოცავ მცენარეებს გარემოსთან ადაპტაციის იშვიათი უნარი აქვთ. თურმე იგივე შეუძლიათ ახალი ტიპის რობოტებსაც. ბუნებისგან ბოძებული სინაზისა და ელასტიურობის ეს იდეა ახალი ტიპის რობოტულ ტექნოლოგიას მოვარგეთ. პროექტის არსი შემდეგში მდგომარეობდა. ისეთი რობოტის შექმნა გსურდა, რომელიც თავად პოულობს ზრდის გზას და საშუალებას. ზუსტად ისე, როგორც ამას ხვიარა და მცოცავი მცენარეები ახერხებენ. მეცნიერების ეროვნული ფონდის მხარდაჭერით სტენფორდის უნივერსიტეტის მექანიკური ინჟინერიის სპეციალისტმა ალისონ ოკამურამ გუნდთან ერთად სწორედ ასეთი რობოტები შექმნა. ბერვადი და წელვადი რობოტები პლასტმასით ან გამძლე ქსოვილით მზადდება. ის მიუდგომელ სივრცეში ფორმას იცვლის, გარემოს ერგება და გზას იკვლევს. ეს შეიძლება იყოს ქირურგიაში ადამიანის სხეული, ან სულ სხვა მოცემულობა, მაგალითად უბედური შემთხვევა ან სტიქიური უბედურება, როცა სამაშველო სამსახურებს დახმარება ესაჭიროებათ. რობოტს ადგილზე საჭირო ინსტრუმენტის მიტანა შეუძლია. თუ წვერზე ვიდეო თვალია დამაგრებული ვიზუალურ ინფორმაციაზე დაყრდნობით, ის გზის გაკვლევისას არჩევანს დამოუკიდებლად აკეთებს. ამასთან არა მარტო ფორმას, არამედ ზომასაც საჭიროების მიხედვით იცვლის. წარმოიდგინეთ, რომ სახლი იწვის და ადამიანს თავის გადასარჩენად კიბე სჭირდება. რობოტს შეუძლია შენობაზე მყარად დამაგრდეს, საფეხურების ფორმა მიიღოს და ადამიანს კიბეზე ჩამოცოცების საშუალება მისცეს. ალისონი თვლის, რომ ბუნება თავად არის მეცნიერების შთაგონების წყარო და თავად იძლევა ახალი გამოგონების იდეებს. რობოტი მცენარეების შემდეგ ცოცხალდა განსაკუთრებულ გარემოში თავმოყრილ მცენარეებზე, ვთქვათ, მომლელზე, თავარ მზრუნველზე უნდა მოგიყვეთ, მწვანე გარემო მე ძალიან მიყვარს, ოჯახური მდგომარეობას მიწყობს ამაში ხელს, მამიდან გამომდინარე, მცენარეებიც მაქვს და მოვლასაც ვცდილობ არ დავაკლო, თუმცა ეს უფრო გართობა და სიამოვნებაა განსხვავებით მანანა მანჯგალაძის დღევანდელი რუბრიკის საქმიანი გმირისა. რომელმაც სასიამოვნო საქმე წარმატებულ, მომგებიან და ძალიან ლამაზ ბიზნესად აქცია, დეკორატიული მცენარეების პატარა სამფლობელო მანანა მანჯგალაძე ამჯერად კამერასთან ერთად დალაშქრა, ისე დავასწრებ და გაგიმხელთ, რომ მებაღეობა საქმიანობის რუბრიკის მთავარი შემოქმედის და ავტორის გადაცემა, ვინც მის სოციალურ ვინც მანანა მანჯგალაძე სოციალურ ქსელში ათევნებს თვალობს მანანა დილონშტოს. მენორჩი მებაღევა როგორ ძალიან დამწყები. მაგრამ ეს ადამიანი და შენი გმირი შენი მოძღვარია. ჩემი მოძღვარია, ჩემი მასწავლებელი. რას ხო მომიყევე ეს მასწავლებლის და მოწაფის ურთიერთობა. ჩემთვის ეს ადამიანი წლების წინ გახდა აღმოჩენა და ვთვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ესთეტია, რომისგან ძალიან ბევრი რამე სწავლა შეიძლება. მაგრამ ყველა საინტერესო არის ის, რომ მის შესახებ ბევრი რამ იციან, ხშირად არის ეკრანზე, ხშირად კი არა მუდმივად შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ მას აქვს მეორე მხარე, რომლის შესახებ პრაქტიკულად არავინ არაფერი არ იცის. ჩემი აზრით ის არის ადამიანი, ხო არსებობს გამოთქმა, რომ ბრძოლა წესების გარეშე. ზურა შევარდაძე არის ადამიანი, რომელსაც ბიზნესი აქვს წესების გარეშე. საერთოდ არაფერი არ იცის ამის შესახებ. არანაირი წესი, არანაირი კანონი. ეს ყველაფერი არის ალღო. ალღო, რომელიც თავიდან ბოლომდე. ის არის მებაღე, რა თქმა უნდა, აი თავიდან ბოლომდე მებაღე ამის სრული გაგებით, მებაღე, რომელმაც ყველაფერი იცის ამ სფეროს შესახებ, პროფესიონალია, უფრო მეტიც შეიძლება ითქვას, რომ ის არის ადამიანი, ვინც დააბრუნა ჩვენს ქვეყანაში მებაღეობა. აღადგინა პრესტიჟული გახადა. ეს არ არის მიწაში ჩიჩქნა, უკვე ეს არის რაღაცა სხვა. ეს არის დეკორატორი, ცნობადრო. სხვადასხვა ვერიტას ამ სიტყვებს, დიზაინერი, დეკორატორი, არა, ეს ყველაფერი ეზედმეტება მას. მე ვარ მებაღე. მებაღე. მის ტიტულს აწერია მებაღე, ამას ამბობს კიდეც სიუჟეტში. და ის არ არის ბიზნესმენი.
შენთვის არის ბიზნესმენი. არის ცხადია. არის ბიზნესმენი, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც მუდმივად ცდილობს იმას, რომ განვითარდეს და შეიტანოს რაღაცა ახალი თავის საქმიანობაში, უკვე ბიზნესია პრინციპში, ხომ? მაგრამ სხვათა შორის თვითონ დაინტერესდა იმით, რომ შეეფასებინა ის, რაც მას აქვს, რა არის. საით მიდის და მას შეხება აქვს გერმანიაში სწავლობდა კიდეც დიდი სამეგობროს ყავს იქ და ჩამოიყვანა იქიდან არ უყვარს ეს სიტყვა მაგრამ ასე ქვია ექსპერტები რომლებიც სამი კვირის განმავლობაში სწავლობდნენ მის ბიზნესს და ბოლოს დაწერეს დასკვნა რომ არც ერთ ბიზნეს კანონს დაწერილს დაუწერალს არ ექვემდებარება ის რაც ხდება გარდენიაში მაგრამ ეს არის ის რაც ვითარდება რაც მოსწონთ და რისთვისაც მოდიან და რაშიც ფულსაც იხდიან ანუ ალღო რომელიც ზურაბ შევარდნაძეს აღმოაჩნდა რომელიც მომდინარეობს პროფესიონალი მებაღისგან მაგრამ შინაგანად აქვს ეს ალღო ძალიან განვითარებული აღმოჩნდა რომ მან განუვითარა ის უნარები რომელიც საკმარისი აღმოჩნდა წარმატებული ბიზნესისთვის კი მე ვთვლი რომ ეს არის უკვე ბრენდი რომელიც საქართველოში არსებობს ზურა შევარდნაძის გარდერია ეს არ არის თან მარტო სანერგე საყვავილე აქ არის კაფე აქ არის სახელოსნოები აქ არის სივრცე სადაც მიდიან იმისთვის რომ თავიანთი რაღაცა რიტუალები სადღესასწაულო რიტუალები დაიგეგმოს ხომ ქორწილები ჯვრის წერები მულტიფუნქციური გახდა აქაურობა უკვე და ამ მხრივ ძალიან საინტერესოა რაც თავია ის არ აპირებს გაჩერებას აი წელსაც როცა მივედი უკვე დამხვდა ის რომ სასტუმრო სახლი შენდება გალერიისთვის სივრცე შენდება ძალიან ბევრი მიმართულებით ანუ მის ინფრასტრუქტურის მოთხოვნას რა მოთხოვნა არსებობს ბაზარზე ადამიანები რომლებიც შემოდიან აქ რას ამბობენ აი კარგი იქნებოდა ეს რომ ყოფილიყო სპონტანურად მიდის რისკავს ძალიან ხშირ შემთხვევაში სერიოზულად რისკავს ხო დღეს შენობის აშენება არ არის იაფისი ამოვნება ხო მაგრამ ეს არ არის მარტო შენობა ეს არის რაღაცა კარგი დეკორით ქონია ზურას ჩავარდნები და ქონია ისეთი პერიოდები როცა არ გამოუვიდა რაღაცა თუნდაც მისი ალღოდან გამომდინარე ძირითადად გამოსდის ეს მისი ჯიუტი ხასიათის გამოისობით ხდება იმიტომ რომ როცა ეუბნებიან კიდეც რომ ეს არ გამოვა ის მიდის რაღაც ესეთი გურული სიჯიუტით წინ და ამბობს რომ პრინციპში რამდენად ჯერაც ასე გავჯიუტოთ ყველაფერი მაინც გამოვიდა კაი მიღმა მისი სიჯიუტისა მიღმა იმისა რომ ეს ადამიანი შენი ჰობიდან გამომდინარე მოძღვარი არის რა ძირითადი უნარები დაინახე მასში როგორც ბიზნესმენში რატო გახდა ის საქმიანი ანუ შენი იმის გმირი ადამიანი რომელიც ამბობს რომ ყველაზე მიზანდასახულობა ეს ერთია და ეს ძალიან ცალსახად ჩანს მის ცხოვრების გზას ძალიან ისე მიყვება მაგრამ იცი როგორი თვისება აქვს კიდევ თვლის რომ ყველაფერი შეიძლება ისწავლოს ადამიანმა ყველაფერი გემოვნებაც კი შეიძლება ჩამოიყალიბოს ადამიანმა მაგრამ თუ მას შრომის უნარი არ გააჩნია და არ უყვარს შრომა და ამისთვის თავსაც არ გადადის არაფერი არ გამოდის საოცარი შრომის უნარიანობა აქვს ამ ადამიანს მის ირგვლივ არიან 70 წელს გადაცილებული ქალბატონები რომლებიც ზუსტად ამ თვისებით ხასიათდებიან მასთან ვერძლებს ადამიანი ვისაც ეს თვისება არ გააჩნია წარმოუდგენელი იმიტომ რომ ის თვითონ აკეთებს ყველაფერს თვითონ დღესაც თვითონ თესავს რგავს გადაადგილებს ჩვეულებრივად ყოველდღიურ ფერხულში არის ყოველდღიური როცა ამას ვერ აკეთებს ხოთშორს ძალიან ბრაზდება აი დღეს ეს ვერ გავაკეთე ბევრი ხალხი იყო ეს ვერ გავაკეთე მაშინ ძალიან გაბრაზებულია იმიტომ რომ მას უწევს სტუმრებს მეაქციას ყურადღება კი და კიდევ ერთი თვისება რომელიც მას გააჩნია და რაშიც გაუმართლა ეს არის ძალიან სწორი ადამიანები ვინც მას ცხოვრებაში შეხვდა სწორი მაგალითი და მოსახლეებს ეძახის აი იმ გარდამავალ ეტაპებს და ამბობს რომ ყოველთვის აი ამ მოსახლეებში ხდებოდა ძალიან საინტერესო ადამიანი ჩვენ სახელები და გვარები ჩამოთვალეთ სრულად არ მოვყევით ამ ადამიანებზე იმიტომ რომ ნუ ეს ვიღაცისთვის შეიძლება არავინ იყოს მაგრამ ზურასთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ის ვინც მას ბიოლოგია ასწავლა ის ვინც ის გერმანიაში წაიყვანა დაინახა რომ ის არის ბუნებით დაბადებულება. ისინი მისთვის იყვნენ სამაგალითო. სამაგალითო. ყველაზე დიდი სამაგალითო ადამიანია შეიძლება ასე აი მისი მოძღვარი ვინც არის ეს არის მიხეილ მამულაშვილი. მიხეილ მამულაშვილი. რომლის სახელის აღდგენისთვის ის ძალიან ბევრ ამას აკეთებს. შეიძლება ითქვას რომ მის შთამომავლებს არ აქვს ისეთი არქივი ამ ადამიანის შესახებ როგორიც აქვს ზურას აქვს და ამ არქივზე მე მოვყვებით ალბათ. დროა ზურაბ შევარდნაძე თავად გახდეს მაგალითი თაობებისთვის და ძალიან ბევრი საქმიანისთვის, ვინც საკუთარი საქმის დაწყებას გნებავთ გეგმავს, ან უკვე აქტიურ ფაზაშია გადასული. ძალიან საინტერესო ისტორია, სრულად განსხვავებული ზურაბ შევარდნაძე, გარდენიას მეპატრონე, ბებაღე, არ გაგვიბრაზდეს ახლა, რომელსაც ნახავთ მანა მანჯგალაძის მორიგი საქმიანი არის ეთერში.
ხუდადოვის 128. ეს თბილისური სამოთხის მისამართია. ხოდა მოდიან ამ სამოთხეში ჩაბეტონებული ქალაქიდან იმისთვის, რომ ნახონ როგორ გაიშალა იასამანი, შეიცვალა ნეკერჩხალმა ფერი, აირინეს ეკულენტები, როგორი სურნელი აქვთ პიონებს, როგორია გაზაფხული, ზაფხული და შემოდგომა. და კიდევ როგორ ქმნის დაუღალავად ამ ყველაფერს ერთი კაცი, რომელიც გრაფაში პროფესია უამრავი რეგალიის მიუხედავად მოკლედ წერს მებაღი. ზურა შევარდნაძემ ჩვენში მებაღის პროფესია დააბრუნა და პრესტიჟული გახადა. ვერასდროს ნახავ მისი სახელის გასწვრივ სიტყვებს დეკორატორი, დიზაინერი. ეს ყველაფერი ეზედმეტება. ამაზე უფრო საინტერესო არც ერთი არა და ამიტომ დავრჩეთ რომ მე მებაღე ვარ და ვარ მებაღე. დიდი სიამოვნებით ვარ. მინდა რომ ვიცოდე რაღაცა სტატუსები. რაღაცა ახლა ბიოლოგიის მეცნიერებათ არ გვინდა. მებაღეობა ჯობია უფრო კაი არის, კარგად ჟღერს. პროფესია ჯერ კიდევ მაშინ აირჩია, როცა ისიც არ იცოდა რა არის ბოტანიკა, ბიოლოგია, ბუტკო, ღერო, დამტვერვა, მაგრამ უკვე 5-6 წლის ასაკში ჯიუტად თესავდა, რგავდა, ბარავდა და თოხლიდა საკუთარ პატარა ბოსტანში. იმ დროს მინდოდა მებაღეობა, როცა არ ვიცოდი, რომ პროფესია მებაღეობა არსებობს. მაშინ როცა ასკანელი ბავშვების უმეტესობა სოფლის საქმეს გაურბოდა და ბურთის გაგორება ყველაფერს ერჩინათ, ის გართობასაც ბაღში ყოფნას არჩევდა. დღევანდელი გადასახედიდან ფიქრობს, როგორი უცნაური ეჩვენებოდა ის თანატოლებს, მაგრამ უკვე აკეთებდა იმ საქმეს, რომელიც ყველაზე ძალიან უყვარდა. წარმოიდგინე ხა გურიაში, ასკანაში, ამ არაჩვეულებრივ სოფელში. რაღაცა მე ძალიან სხვანაირი ინტერესებით და არა პოპულარული ინტერესებით, არა კაცისთვის, ბიჭისთვის დამახასიათებელი უნარებით და თვისებებით და სურვილებით. უცებ ჩიტებით, ბოსტნებით, ყურდღლებით, მცენარეებით ფანჯრის რაფებზე ბედნიერი ვარ, იმითი რომ ამას შეიძლება თუ არ მეხმარებოდნენ, არ მიშლიდნენ. ასკანა და ბახვი ეს ის ადგილებია, სადაც ბავშვობა დატოვა. დღეს იქაურობა უკვე სხვა გურია. რეალობა დაკეტილი სახლები და თურქეთში საშოვარზე წასული მეზობლებია. წამოსვლა კი არც მაშინ უნდოდა, როცა სკოლა დაამთავრა. აკმაყოფილებდა ის, რაც ჰქონდა და რასაც აკეთებდა. სახლში დედა, მამა, უმცროსი ძმა და ბებია ბაბუა. მერი ბებია, რომელიც ყველაზე დიდი მოკავშირე და, რა თქმა უნდა, ბაღი. დედა არის იცვიც ყოველთვის ყველაფერში ეწინა აღმდეგება. ალბათ ეს გახდა მთავარი მიზეზი იმისა, რომ იცის მიზნის დასახვა, ბარიერის გადალახვა. ბებია კი იყო ის, ვინც მისი გემონების ჩამოყალიბებაში მკვეთრი კვალი დატოვა. კაბას რომ იყიდა, რაღაც მისეული მაინც უნდა დაემატებინა, ყვავილი ან ბაბთა. მერი ბებიას ნაქონი კაბა და თბილისსა და გერმანიაში მიწერილი წერილები ახლა მასთან სახლში ინახება. ბოსტანში შეჯიბრიც ბებიასთან ჰქონდა. მერე წამოვიდნენ ის ადამიანები, რომლებიც როგორც თვითონ ამბობს, ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვან მოსახვეებში ხვდებოდნენ და მის ცხოვრებას ცვლიდნენ. დაუნანებლად რომ აიღებ რაღაცას და ადამიანს საჩუქარიც ასია მე მგონი. მისცე მეორე ადამიანს იმას სხვა მადლი და ხიბლი აქვს. აი ეს ის ადამიანები არიან, რომლებმაც პირდაპირ აიღეს და ასე თავისი თუ რამე შეეძლო ყველაფერი გამიკეთეს. ვიღაცისთვის ეს სახელები არაფერია, მაგრამ ბავში სიყვარულისგან გადალებული ვერიკო ნიკოლაიშვილის ღაპრულმა ეზო მელიქიშვილზე, გუნარა იკნაძის ბიოლოგიის წიგნებმა, ნანი ჭელიძის უნივერსიტეტმა და ჟუჟუნა ავალიშვილის ბოტანიკურმა ბაღმა ის შეცვალა და ჩამოაყალიბა. ამ ადამიანებისგან ცოდნასთან ერთად სწავლობდა ურთიერთობებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორად ცხოვრებასა და შრომას. ყველაფერი შრომის შედეგია. მარტო შრომის. თავდადებული შრომის. ეგ სიტყვაც დაიკარგა. იყო და აღარ არის. თავ გადადებით შრომა. თავ გადადება ადამიანს ძალიან იშვიათად შეუძლია. თუ გადადებ თავს, ყველაფერი გამოგივა. 16 წლიდან მუშაობდა, მაგრამ ყველაზე მეტი ბოტანიკურმა ბაღმა მისცა. მთავარი პროფესიული შეხვედრაც აქ მოხდა, როცა ბათუმში მიუნხენისა და ბონის ბოტანიკური ბაღების დირექტორები ანდრიას გრიოგერი და ვოლფრამ ლობინი გაიცნო. შეხვედრის ბოლოს ზურას უკვე ხელში ეჭირა მიწვევა გერმანიაში. თვითმფრინავის ბილეთები და მთავარი პირობა, წასვლამდე უნდა ესწავლა გერმანული. წინ იყო პრაქტიკული სამუშაოები და სწავლა მიუნხენის, ბონის, ფრანკფურტისა და ბერლინის ბოტანიკურ ბაღებში. ყოველთვის თავისი მაგალითით მაჩვენებდნენ, როგორ უნდა ვაკეთო, როგორ უნდა მოვიქცე, როგორ უნდა საერთოდ შევეცადო, რომ ვიცხოვრო, თავიანთი სწორი ცხოვრების მაგალითებით მაჩვენეს ბევრი რამ და მე სანამ სული მიდგას, მადლიერი ვიქნები ამ ადამიანების. სამი თვის შემდეგ ნოსტალგიამ უკან დააბრუნა. პრაქტიკებს დროდადრო უბრუნდებოდა. გერმანია ის ადგილი გახდა, სადაც ყველაზე დიდი მეგობრები და მრჩევლები ეგულება. საქართველოში დაბრუნებულს უკვე ჰქონდა იმის გამოცდილება, რომ დამოუკიდებლად დაეწყო საკუთარი საქმის კეთება. საქმის და არა ბიზნესის. მაშინ არც იცოდა რა იყო ბიზნესი. ეზოების ოფისების მოწყობა, გაფორმება, ლანდშაფტი და დეკორირება. ნელ-ნელა დააგროვა ის თანხა, რომელიც საკუთარი ბაღის გასაშენებლად ჭირდებოდა, თუმცა არ იყო საკმარისი. ბოლოს თბილისის ზღვაზე იმ ადგილას შეიძინა პირველი ნაკვეთი, სადაც ადრე სანერგე იყო. ეს 11 წლის წინ მოხდა და დაიბადა გარდენია. ეხლა 1 ჰექტარია, მაშინ იყო ზუსტად 1000 მეტრი. აი აქ გადიოდა საზღვარი. აქ იდგა დიდი ჭაობი, არც ღობე იყო, არც ჭიშკარი, არც ერთი შენობა, ნაგებობა. აქ იდგა დიდი ჭაობი
და სავსე იყო ეს ჭაობი სამშენებლო ნაგვით და სხვათა შორის ყველა ბაღის ისტორია ასე იწყება. ეხლა რო კითხულობ ევროპული ბაღების მებაღეები, ცნობილი მებაღეები რო წერენ, ყველა ბაღის ისტორია ისე იწყება. აქ იყო ნაგავსაყრელი. ბაღს ანერგე მოყვა, ანერგეს პატარა კაფე, ახლა შენდება სასტუმრო სახლი, საპრეზენტაციო დარბაზები, საგალერეო სივრცე, სახელოსნოები, მწვანე გაკვეთილები. ასე გახდა გარდენია ადგილი, სადაც მეუხარიათ, სადაც მცენარეებს ყიდულობენ, სადაც ქორწილის სურათებს იღებენ, ჯვარს იწერენ და უბრალოდ ბუნებას დანატრებულები მოდიან. დღეს გარდენია მარტო სანერგი აღარ არის, სადაც 2000-ზე მეტი სახეობის მცენარე, ყვავილი, მათ შორის უნიკალური მცენარეები იყიდება. დღეს ეს მულტიფუნქციური სივრცეა, სადაც დღეში 500-ზე მეტი დამთვალიერებელი შემოდის, სადაც ახალი წელი 1 მარტს მოდის და ღია კარი ნოემბრის ბოლომდე რჩება. ზურას ბიზნესი სპონტანურად დაიწყო და განვითარდა და უფრო ზუსტად მუდმივად ვითარდება. ეს ის შემთხვევა, როცა ბიზნესის ანბანი არ იცი, მაგრამ ვითარდები. ვითარდები ალღოს წყალობით. ხვდები რა ჯობია, საჯობია, როგორ და რა უნდა შესთავაზო, რით უნდა მოაწონო თავი გარდენიაში ბოსულს. თითქოს ამაზე სულ არ ფიქრობს, მაგრამ სულ ფიქრობს. მისი სივრცე უბრალოა, ბევრი ნივთი, დროისა და ეპოქის სრული არევა, ისევ როგორც სხვადასხვა ბიზნესები, რომლებიც კლასიკური ბიზნესისგან შორს არის და მაინც ჰარმონიულად თანაარსებობენ. ბატონმა დიტერმა 3 კვირა დაყო ჩვენთან და 3 კვირის თავზე დაწერა არაჩვეულებრივად საინტერესო დასკვნა. ესე იგი, გარდენიას საქმიანობა არც ერთ აქამდე ჩემთვის ნაცნობ ბიზნეს მოდელს არ ემთხვევა და არ იმეორებს. ჩემთვის ეს ფორმულირება ბიზნესის არის გაუგებარი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს საქმე ვითარდება. ის მებაღეა, რომელმაც იცის მცენარეების ენა, იცის როგორი უნდა იყოს თაიგული ქალისთვის, ორგანიზაციისთვის, დღესასწაულისთვის. არასდროს ვკითხოთ, რომელი მცენარე უყვარს. დაწერილი და დაუწერელი კანონია, რომ მის საქმეში მთავარი მცენარეა. ესეც იმ კაცისგან ისწავლა, ვინც მასზე, მის ცხოვრებაზე და საქმიანობაზე ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა. ერთ-ერთ ასეთ ჩამოსვლაზე ჩემმა დეიდამ ნაზი გობრონიძემ წამიყვანა მცხეთაში მიშა მამულაშვილის ბაღის სანახავად. პირველ რიგში ყავდა მცენარე. ჯერ იყო მცენარე და მერე დანარჩენი ყველაფერი და მას აღიარებული ქონდა, რომ მცენარე არის შენი უფროსი. მიხელ მამულაშვილის სურათი სახელოსნოში კიდია. ზურა ყველგან ამბობს, ძია მიშა იყო ყველაზე დიდი გამომგონებელი და ნოვატორი. მამულაშვილის შემდეგ ძნელია რაიმე ახალი გამოიგონო. მისთვის 46 წლის წინ გარდაცვლილი მიხელ მამულაშვილი ყველაზე თანამედროვე და პროგრესულია. სულ პატარა ბიჭმა ნახა 30 წლის წინ მცხეთაში მიხელ მამულაშვილის ბაღი და სამუდამოდ მოინუსხა. მიკითხე ერთხელ გვიჟვის მეთქი როგორ აკეთებდა. რაღაცა მეთოდი რაღაცა და ვინ დაგნახებდა მარტო ამას დაინახავდიო. წყალს იგულებდა და ასხავდა. როგორც იფას აპყურებდა. ქუდი ხმა, გურული კილო და იუმორი. მისი ნივთები და მუდმივად სიახლეებსა და განვითარებაზე ორიენტაცია და როგორც თავად ამბობს, თავდაუზოგავი შრომა. ეს ის არითაც ამ სფეროში ბიზნესში დამკვიდრდა და შევარდნაძის გარდენია ბრენდად აქცია. ამ საქმეში არ არსებობს საზღვრები. არც გაფრენის საზღვარი არ არსებობს, არც ზომიერება არ არსებობს. აი ხო ყველა საქმეს ხომ უხდება ზომიერება, ამ საქმეს არ უხდება. რაც უფრო გიჟი ხარ, რაც უფრო არა კანონზომიერი ხარ, რაც უფრო არ ხარ სტანდარტული და ფარგლებში, მით უფრო შესანიშნავი და მით უფრო მნიშვნელოვანია შენი საქმე. ნოემბრის ბოლოს, როცა გარდენია იხურება და მცენარეები იძინებენ, ისიც მიდის შორს, ხანდახან ძალიან შორს. ახალ მცენარეებს ეძებს და მოაქვს. მის სამგზავრო ჩანთაში ხშირად ასაცმელისა და ფეხსაცმელის მაგრად უცხოეთში შეძენილი მცენარის ბოლქვები ან ყვავილების თესლია. გაზაფხულისთვის თავის გარდენიაში რომ გაახაროს. უკვე წლებია საზღვარზეც ყველა ცნობს და ყველა მიცის, რომ საზღვარი მთავარი მებაღის ჩემოდანმა გადმოკვეთა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
სამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. საქართველოს მოსახლეობის 68%-ზე მეტ ცესხი აქვს. საკრედიტო ჩანაწერების რაოდენობა კი წლიდან წლამდე იზრდება. ბანკებში ნაწილში აცხადებენ, რომ დაკრედიტების მაჩვენებელი დაბალშემოსავლიანი მოსახლეობის ხარჯზე იზრდება, რაც ბუნებრივად პრობლემური ცესხების რაოდენობასაც ზრდის. სწორედ ამ პრობლემის მოგვარების მიზნით VTB ბანკის გადაწყვეტილებით 12,000-მდე პრობლემურ ცესხებელს 2 თვის განმავლობაში ეძლევა საშუალება ცესხის მიმდინარე ძირსა და დარიცხულ პროცენტზე მნიშვნელოვანი დისკონტი მიიღონ. აქციის შესახებ დეტალები თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში ვნახავთ. მოსახლეობის საკრედიტო ჩანაწერები ყოველწლიურად იზრდება. კრედიტინფოს ბოლო მონაცემებით ბაზაში სულ 24,697,000-ზე მეტი ჩანაწერია, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 4 მილიონით არის გაზრდილი. რაც შეეხება აქტიური ცესხების რაოდენობას, ამ დროისთვის ეს რიცხვი 5,880,113-ია. დაკრედიტების მაჩვენებლების ზრდის პარალელურად ქვეყანაში ჭარბვალიანობისა და ნეგატიური საკრედიტო ისტორიების რაოდენობაც მზარდია. არსებული პრობლემის მოგვარების მიზნით VTB ბანკი 12,000-მდე პრობლემურ ცესხებელს ბანკის მიმართ დავალიანების ანულირების შემთხვევაში ცესხის მიმდინარე ძირსა და დარიცხულ პროცენტზე 30%-დან 90%-მდე დისკონტის მიღების შესაძლებლობას აძლევს. აქციის პერიოდში აღნიშნულ ცესხებზე ვადაგადაცილების ჯარიმა და საურავების მოთხოვნა არ განხორციელდება. 12,000 პრობლემურ ცესხებელს საშუალება ეძლევა 2 თვის განმავლობაში 15 ივნისამდე მოახდინონ თავიანთი ვალდებულების განულება ბანკის მიმართ, რაც გააჩნიათ მნიშვნელოვანი დისკონტი. დისკონტი არის 30%, ეს არის მინიმალური დისკონტი, ხოლო მაქსიმალური დისკონტი არის 90%, რომელიც ცელდება როგორც ცესხის ძირზე, ასევე პროცენტზე და აქვე აღსანიშნავია, რომ სრულად გაუნდობთ იმ პირგანსამტეხლო, რაც კი დარიცხულია ამ ცესხებს. VTB ბანკის შეთავაზებას სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით უმნიშვნელოვანესად აფასებენ საქართველოს ბანკების ასოციაციაში. ზურაბ გვასალია იმედს იქონიებს, რომ ბანკების მხრიდან მსგავსი ტიპის აქტივობებით მოსახლეობის ნეგატიური ჩანაწერები მნიშვნელოვნად შემცირდება. ვიტყოდი ეს ერთი კიდევ ნათელი გადასტურებაა იმისი, რომ როგორი უნდა იყოს სოციალურად პასუხისმგებელი საკრედიტო დაწესებულება, რომ უნდა იყოს მომხმარებელზე ორიენტირებული. მე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდ ნაწილს შეუმსუბუქებს იმ პრობლემურ ვითარებას, რომელშიც ისინი არიან ჩავარდნილი და ასევე ვიტყოდი იმას, რომ კარგი მაგალითი ყოველთვის გადამდები არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ შემთხვევაშიც გამონაკლისი არ იქნება. VTB ბანკის შეთავაზებას დადებითად აფასებენ საზოგადოება და ბანკებში. თუმცა გიორგი კეპულაძე თვლის, რომ ჭარბვალიანობის პრობლემის მოგვარება ეტაპობრივად მოსახლეობაში ფინანსური განათლების გაუმჯობესების ხარჯზეა შესაძლებელი. ამით შეიძლება ისარგებლონ იმ მომხმარებლებმა, რომლებმაც ვერ მოახერხეს დროულად ცესხის დაფარვა და ასევე გაქვთ პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ არიან კრედიტინფოს ნეგატიურ ბაზაში და ვეღარ ახერხებენ ახალი ცესხის აღებას და მათთვის რა თქმა უნდა იქნება ეს წყარო იმისი, რომ მათ გამოისწორონ საკრედიტო ისტორია. მეორე მხრივ ბანკისთვის სასარგებლოა, რომ მან შეიძლება ეგრეთ წოდებული ამოიღოს ის ცესხები, რომელიც ფაქტობრივად უიმედოა. ზოგადად ჭარბვალიანობის წამალი ალბათ დროთა განმავლობაში არის ფინანსური განათლების ამაღლება. ეროვნული ბანკის მონაცემებით თებერვალში ვადაგადაცილებული ცესხები 13,9 მილიონი ლარით შემცირდა და 381,4 მილიონ ლარს გაუტოლდა. მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 1,7% იყო. ვადაგადაცილებული ცესხების 45,2% ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. საანგარიშო პერიოდში მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელი 0,5% პუნქტით შემცირდა და 55,6%-ს გაუტოლდა. და მასპინძლობთ ვალერიან გაბუნიას, VTB ბანკის საცალო ბიზნესის დირექტორს საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა ერთმანეთისთვის. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ამისთვის საკმარისი ურთიერთობა გვაქვს საიმისოთ, რომ თქვათ, რომ VTB ბანკ ჯორჯიას სამ თემაზე კარგახანია აქვს დაწყებული მუშაობა, რომ შეეთავაზებინა ეს თავისი კლიენტებისთვის. რაში მდგომარეობს უფრო დეტალურად თუ შეიძლება ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის ვალერიან გვითხრათ ის რაზეც ჩამოყალიბდით თქვენ ბანკში. ჩვენ რამდენიმე თვე ამ თემაზე მუშაობთ, სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ გამოვიტანეთ ახალი აქცია, რომელიც ეხება ჩვენ პრობლემურ ცესხებლებს, ეს არის დაახლოებით 12,000 ცესხებელი, რომელთაც გააჩნიათ VTB ბანკში გირაოს გარეშე, ასე ვთქვათ, სამომხმარებლო ტიპის ცესხები
და მათ შევთავაზეთ ესეთი პირველად საქართველოში ეგეთი პრეცედენტი არ ყოფილა შესაძლებლობა რომ მნიშვნელოვანი დისკონტით გაანულონ ვალდებულება რომელიც მათ გააჩნიათ VTB ბანკის მიმართ. ანუ ერთიანად უნდა გადაიხადონ 2 თვის განმავლობაში მათ მოუწევთ რომ ეს თანხა რაღაცნაირად აკუმულება მოახდინონ და მოახდინონ ამ თანხის გადახდა. დისკონტი მართლაც მნიშვნელოვანია. მაქსიმალური დისკონტი, მინიმალური დისკონტი არის 30%, ხოლო მაქსიმალური დისკონტი არის 90% და ამავდროულად აღსანიშნავია რომ ამ 2 თვის განმავლობაში ბანკი ვარს იძახის ყველანაირ პირგასამტეხლოზე რაც უკვე დარიცხული აქვს ამ სესხებს, ასე ვთქვათ, ისინი მთლიანად ნულდება. ამიტომ ჩვენ მომხმარებელს და არა მარტო სესხებას, არამედ იქ არის თავდებები, რომლითაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სესხები აღარ არსებობდნენ და დაინტერესებას ხედავს როგორც სესხებლებისგან, ასევე თავდებებისგან და ეს რამოდენიმე დღეში უკვე ჩანს, რომ ეს ძალიან აქტუალური თემაა და ყველასთვის ძალიან. რა განსაზღვრავს დისკონტის მოცულობას? ანუ მე როგორც მომხმარებელი, რა პირობებით უნდა ვიყო ბანკთან ამ შემთხვევაში დაკონტრაქტებული კონკრეტული სისხლის აღებისას, რომ მივიღო მაქსიმალური დისკონტი? ან რა შემთხვევაში მეკუთვნის მინიმალური დისკონტი? ანუ რა პირობები განსაზღვრავს ამას? ჩვენ დაახლოებით 3 თვე მუშაობთ იმისთვის, რომ დაგვეჯგუფებინა ეს კლიენტები, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი შთამომატებადი სამუშაო იყო. პირველი კრიტერიუმი ეს არის, რომ გირაოს გარეშე სესხი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ გირავიან სესხზე ბანკი იმის გამო რაღაც დისციპლინა იყოს გადახდის მომენტში, როგორც დღეს, ასევე მომავალში, ვერ შევძლებთ იგივე გაკვეთებინა გირავიან სესხებს. ამიტომ გამოყავით ის კლიენტები, რომლებსაც მინიმუმ 2 წელი ქონდა, აღნიშნებოდა რომ მათ ეს პრობლემა აქვს, იმიტომ რომ გამოგვერიცხა ესეთი კლიენტები, რომელზეც ან ბანკს არ ქონდა შესაბამისად, ასე ვთქვათ, ნამუშევარი ან რესტრუქტურიზაციაზე ან სხვა კუთხით, ან კლიენტი არ ყოფილიყო იმ სიტუაციაში, რომ მას შეიძლება ქონდა შემოსავალი არ იხდიდა, მოკლედ უნდა გავცხილეთ ამ კუთხითაც და დავტოვეთ ეს 12000 ადამიანი. შემდეგ თითქმის ინდივიდუალურად რაღაცნაირი დაჯგუფების კრიტერიუმებით, მაგრამ ინდივიდუალურად მიუყენეთ დისკონტები და რომ კარგად რო გაიგოთ, უფრო საშუალო დისკონტი ხარ რაოდენობრივად რაც მივიღეთ, ეს არის დაახლოებით 70%. ანუ ეს არ არის ის, რომ პროცენტულად რამდენისათვის შეწონილი არის დაახლოებით 70%, რაც ნიშნავს, რომ დიდი წილია უფრო დიდი დისკონტების, ვიდრე პატარა დისკონტების ამ პორტფელში. ისე რომ ეს არის სულ 18 მილიონი პორტფელი, რომელსაც ეს შეეხო. ამიტომაც მე იმედი მაქვს, რომ კლიენტები და თავდებები ასე ვთქვათ მობილიზაციას გააკეთებენ. ეს არის 2 თვიანი და მნიშვნელოვანია, რომ 2 თვის მერე ეს არ გამეორდება, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ შეთავაზება, რომელიც იქნება VTB ბანკის მიერ, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება სულ მეორდებოდეს. ეს არის რაღაც ნაბიჯი, რომელსაც გავაკეთებთ, არ უნდა კონდეს კლიენტებს მოლოდინი, რომ იმ შემთხვევაში, რომ აი თქვათ არ გადავიხდით სესხს მერე რაღაცა პერიოდის მერე, თქვათ 2 წლის მერე ისევ VTB ბანკი გამოვა და იგივეს გამოაცხადებს, ესეთ მოლოდინი რა თქმა უნდა არ უნდა არსებობდეს. ეს არის ერთჯერადი აქცია და ამით ჩვენ ვაჩვენეთ ჩვენ მომხმარებლებს, რომ ჩვენთვის პრობლემური სესხებლებიც ჩვენი მომხმარებლებია და მათთვის ის გრძელდება დაახლოებით ივნისის 15 ივნისამდე. ანუ VTB ბანკის, ვიცი, ანა კიდევ აქვს კითხვა ვალერიანთან. VTB ბანკის ბენეფიციართა და VTB ბანკის კლიენტურის საყურადღებოდ 15 ივნისამდე არის ის შემოთავაზება ძალაში, რომელსაც მიეძღვნა სიუჟეტი და რაზეც საუბრობს ვალერიან გაბუნია, VTB ბანკის საცალო ბიზნესის დირექტორი. ეს არის ერთჯერადი აქცია, როცა თქვენ შეგიძლიათ 30-დან 90%-მდე დისკონტის გამოყენებით დაფაროთ თქვენი ვალდებულება ბანკის წინაშე. არა უზრუნველყოფილზეა საუბარი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ბანკების თემა განსაკუთრებით ბოლო კვირაზე მეტია, ან ზუსტად ერთი კვირა, რაც განსაკუთრებით აქტუალურია და სიტყვაზეც რომ არ გენდოთ იმ რიცხვებიდან გამომდინარე, რომელსაც თქვენ ასახელებთ, თუმცა ამ ერთ კვირაში ვერ დაიცვლიდი და ფაქტია უფრო ადრე დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა. რატომ გადაწყვიტეთ? რატო გადაწყვიტეთ და თქვენ გადაცემაშიც იყო აღნიშნული, რომ იძლება კრედიტინფოში არსებული ნეგატიური სტატუსით არსებული კლიენტები. დაახლოებით ახლა 600,000 უკვე გადაცილდა. და ეს რასაც შვება ბანკებისთვის არის, რომ ამცირებს დასაკრედიტებელ ბაზას. ამიტომ ეს არის, ჩვენ ეს გავაკეთეთ, არ ვიცი სხვა თუ ამას გაყვება. თუმცა ჩვენ გავაკეთეთ და ჩვენ მივეცით შესაძლებლობა 12,000 კლიენტს, რომ და მათ თავდებებს, იმიტომ რომ
ბევრს საკმაოდ თავდადებით. ამ კიდევ უფრო მეტ ადამიანს ვიდრე რეალურად იმისა, რომ თავიდან ხელმეორედ დაიწყონ ბანკებთან ურთიერთობა. იმიტომ რომ როგორც მოიხსენებათ, ბანკი როდესაც ხედავს, რომ ნეგატიური სტატუსით არის სესხი მის დაკრიტება ძირითადად არ ხდება ბანკების მიერ, ძირითადი ბანკების მიერ, ხოლო როდესაც ხედავს, რომ ყოფილი ნეგატიურია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩანაწერში დარჩება, რომ ეს ყოფილი ნეგატიურია. მაშინ დაკრიტება ხდება, როგორც VTB ბანკის მიერ, ასევე სხვა ბანკების მიერ. ამიტომ მათ შეიძლებათ, რომ ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მიმართონ ბანკებს და ბანკებისთვის კარგია, იმიტომ რომ პოტენციური კლიენტების ბაზა გაიზრდა. 12000-მდე პრობლემური მსესხებელის უიმედო, ვთქვათ, მსესხებელი იყო ბანკისთვის და ამ შემთხვევაში ბანკიც გარკვეულ მოგებას ნახულობს, როცა ამ შესაძლებლობას გასცემს. ეს კატეგორია, რომელიც თქვენ ქეშირებას ამი თვის განმავლობაში აკეთეთ, იყო თუ არა უკვე ბანკისთვის სტატუსი ნეგატიური? ეს იყო ბანკის აუცილებლად რა ამ პორტალზე ჩვენ ნამუშევარი გვაქვს, ასე ვთქვათ, ზოგზე რეგისტრაცია გაკეთებული და მაინც ვერ იხდიან ან ნაწილობრივ იხდიან. ყველა არ არის ის, რომ არ იხდიან და თქვათ უმოძრაოა რა. იქ არის საკმაოდ დიდი ნაწილი კლიენტების დაახლოებით თუ არ ვცდები, ეს არის 5.5 მილიონი, რომელიც ასე ვთქვათ იხდის თუმცა ნეგატიურ სტატუსში მაინც არის, იმიტომ რომ რაღაც პერიოდი არ იხდიდა და ნეგატიურ სტატუსში ეს სესხი უზის. თუმცა ის ყოველთვიურად რაღაცას ფარავს. და სანამ არ დაფარავს ამ სესხს მთლიანად, ის ნეგატიურ სტატუსში იჯდება. თუმცა ესენიც მოვახდინეთ ამ კრიტერიუმებში და მაგალითად ეხლა მე რაც მითხრეს ხუშინ მდგომარეობით დაახლოებით 30 სესხი არის, რომელსაც უფრო მეტი აქვს დაგროვებული ანგარიშზე, ვიდრე ჩვენ ახლა მას ვთხოვთ. ანუ მოხდება ის, რომ ჩვენ უფრო ნაკლებს გადაგვიხდიან და ის თანხა რაც დააგროვა, ის წავა უკან, იმიტომ რომ უბრალოდ გავუმართლათ, რომ აქციაში მოხდება. ამიტომ ნაწილი რა თქმა უნდა ვიმედოა, ისეთი რომელსაც თქვა იმ მომენტში არ იხდიდა კლიენტი და აქ რამოდენიმე ფაქტორი შეიძლება იყოს ამაზე ზეგავლენას იგივე ის ჯარი მარას და რიცხული აქვს და შეიძლება ხედავს რომ ეს ძალიან დიდია და ან არ მოდის ბანკთან კომუნიკაციაში რომ ამაზე მოლაპარაკება ეწარმოებინა მანამდე მაგრამ ეხლა ავტომატურად ჩვენ მივედით ყველა კლიენტთან ამაზე მასიურად არასდროს არ გასულა ბანკი არა დადებითი ან სესხების მიერ და დეპოზიტებზე გავდივართ ხოლმე აქტიურად და ეხლა უკვე პრობლემურ სესხებლებთან ესეთი აქტიური ნაბიჯი არასდროს არ გაკეთებულა საქართველოს საბანკო სისტემაში. კიდევ ერთი თქვენ ამბობთ რომ ანუ ეგრეთ წოდებული კრედიტ ინფოს უარყოფითი ანუ ნეგატიური პოზიციიდან ისინი მომავალში უკვე გამოსწორებულებში ყოფილ ნეგატიურში გადაიცვალა მაგრამ რამდენად არის შესაძლებელი რომ აი ამ ორ თვეში ერთიანი თანხის დასაფარად მათ თქვა გქონდეთ შედარებით მცირე თანხის სესხის აღების შესაძლებლობა იმისათვის რომ ეს გადაფარონ და უფრო ნაკლები თქვა ყოველთვიურად კიდევ აიღო ხო ანუ აი ამ მომენტში ჩვენ ესეთ შესაძლებლობას არ ვაძლევთ ხო იმიტომ რომ მათ უნდა მოახდინონ რაღაცნაირად ის თანხები ძალიან უნიშნულო თანხებია 10% 90%-იან დისკონტი როცა არის მათ უნდა გაიჭირონ ეს თანხა რეალურად კლიენტს აქვს ასე ვთქვათ დაკონტრაქტებული ბანკთან ეს ვალდებულება კლიენტზეა და ასარჩევათა საქმე აბსოლუტურად win-win სიტუაცია. ორი თვის მერე ჩაოლებრივად გაგრძელდება მათზე მოთხოვნა იგივე თანხის რაც დღეს აქვს ნებისმიერად იგივე აღსრულება ყველაფერი წავა სტანდარტულად. ეს არის ორი თვე ასე ვთქვათ ის მომენტი როდესაც შეიძლება კლიენტი მოკლე ტექნიკურ კითხვასაც დავსახოდში და ეს ყველა ფილიალში თუ არის ამ სერვისთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღება გაფორმება და ასე შემდეგ თუ აი რაღაც პროცედურებთან არის ფილიალები ამაში ჩართული ესე პირდაპირად არ არიან იმიტომ ფილიალები ჩვეულებრივ სამუშაოს აწარმოებენ რაც შეეხება კონტაქტი როგორ უნდა მოხდეს ბანკთან პირველი კონტაქტის წერტილი ეს არის ჩვენი სატელეფონო ცენტრი მას სრული ინფორმაცია კლიენტზე და შეუძლია ასე თქვა ინფორმაციის მიწოდება იმ შემთხვევაში თუ იდენტიფიკაცია მოხდა კლიენტის თუ არ მოხდა კლიენტის და ის იძახის რაღაც სახელს და გვარს გადაამისამართებენ უკვე ადამიანთან რომელიც ასე ვთქვათ მისი კურატორია ასე ვთქვათ ამ კლიენტების ჯგუფის და მასთან მოხდება უკვე ინდივიდუალურად გასაუბრება. ისე რომ ყველაზე ადვილი ეს არის call ცენტრი, ამის გარდა ჩართულია როგორც ჩვენი რესურსები ბანკის, ასევე პრობლემურ აქტივებს კურირებს, ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, რომლებიც ასე ვთქვათ საკოლექტორო ორგანიზაციები, რომლებიც
მათთან მუშაობდნენ მანამდე, იმიტომ რომ ისინი ჩართულებენ. ყველა 12000 ადამიანს, ვისაც ნომერი არ ქონდა შეცვლილი, მათ SMS-ები მიუვიდათ და ისინი სრულად ინფორმირებულები არიან იმის გარდა, რომ ეს გაშუქება ხდება ინდივიდუალურადაც დაუკავშირდა ბანკი, ასე რომ call-ცენტრი არის ალბათ ყველაზე მარტივი და სწრაფი საშუალება. იყო თუ არა სამი თვის წინ ბანკის მენეჯმენტის მიერ ეს ყველაფერი გათვალისწინებული, როგორც VTB Bank Georgia's ერთ-ერთი CSR პროექტი, რომ ეს ყოფილიყო თქვა 2018 წელს ამ პროექტის ფარგლებში ერთ-ერთი აქცია. სოციალური პასუხისმგებლობის პროექტის ფარგლებში მიდის ეს კამპანია ჩვენი და ზუსტად დაახლოებით ეს იდეა გაჩნდა ნოემბრის ბოლოს და დაახლოებით წლის დასაწყისიდან უკვე ეს გათვლები და მთელი რესურსი იმისთვის იყო მიმართული, რომ ზუსტი კალკულაცია მომხდარიყო. მე წარმატებას გისურვებთ. იმედია, რომ ყველამ სწორად გაიგო გზავნილი აქციისა, რომელიც 15 ივნისამდე მიმდინარეობს და შესაბამისად VTB ბანკის 12000-მდე კლიენტს შეუძლია ისარგებლოს ამით. ვალერიან გაბუნიას ცალკე კიდევ ერთხელ მადლობა VTB ბანკის საცალო ბიზნესის დირექტორს მოგზაურობისთვის. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე. თავპირველი ამასობაში შეივსებს ხურჯინს და სულ მალე თბილისის მერის მოადგილე ბითაძე ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ბოლო პერიოდში, ნუ რაღა ბოლო პერიოდში უკვე რამდენი ხანია თბილისის მერის მხრიდან ძალიან ბევრ სიახლეს ღიზიარებს და თავად მერიაც ბევრ პროექტს აანონსებს, რომელთა ნაწილმაც განხორციელება უკვე დაიწყო. 17 აპრილს გამართულ მთავრობის ხდომაზე კი კახაკალაძემ რამდენიმე კიდევ ახალი მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა. ერთ-ერთი მათ შორის იყო სატრანსპორტო კვანძი ცინცაძე კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე, რომლის მშენებლობაც პრინციპში უკვე დაწყებულია. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა თბილისის მერის მოადგილესთან, მაია ბითაძესთან ერთად და მის სტუმართან ერთად თავს მოვუყურეთ ყველა იმ ახალ ამბავს, რომელიც გასული კვირის სიახლე იყო თბილისის მერის მხრიდან. ნინი მოგესალმები, მივესალმებით ჩვენს სტუმარს, მადლობა მოგზაურობისთვის. ხო, ანა, როგორც აღნიშნე, საკმაოდ ბევრია სასაუბრო და დღეს შევეხებით ყველაზე აქტუალურ თემებს და შეგვიძლია მაია ბითაძესთან საუბარი დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემით, იპოდრომის თემით, რომელიც შენ აღნიშნე ეს კარტოზიას ქუჩის კვეთაზე, რაც ესტაკადის მშენებლობა იგეგმება და რომელიც ფაქტობრივად უკვე დაწყებულია. ამ ამბავმა მოსახლეობაში პროტესტი გამოიწვია რეალურად. დღეს საღამოს 7:30-ზე თუ არ ვცდები, თბილისის მერიასთან აქციაც იგეგმება. გაბატონო მაია, რა იგეგმება ამ ტერიტორიაზე? ცვლილება ხო არ მოხდება იპოდრომის სტატუსის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ძალიან მიხარია, რომ თვალყურს ადევნებთ ზოგადად იმ სიახლეებს, რასაც მერია როგორც აანონსებს, ასევე განხორციელებას იწყებს, როგორც უკვე თქვით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაზაფხულია უკვე, რაც ასე ვთქვათ, ხელს უწყობს იმ საგაზაფხულო საქმიანობის უფრო აქტიურ ფაზაში გადაყვანას, რაც ჩვენ უკვე დაგეგმილი ქონდა ზამთრის დროს. რაც შეეხება მოსახლეობის პროტესტს, ასე ვთქვათ, პროტესტს ნეგატივს და პოზიტივს თითოეულ საკითხს მიმართ არაფერი არ დალევს. ადამიანები მითო არიან მრავალფეროვნები, რომ ყოველს თავისი მოსაზრება გააჩნიათ, მე ერთი ადამიანის მოსაზრებას მეორე აყვება და ასე შემდეგ. თუმცა, როდესაც ჩვენ სტატუსებს საუბრობთ და როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ ინფრასტრუქტურულ პროექტს, რომლის განხორციელებასაც ჩვენ გეგმავთ, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ აქ სტატუსი არ არის ლაპარაკი და აქ არ არის ლაპარაკი ბალახზე, რომელიც და სცენარეულ საფარზე, რომელიც დღეს იპოდრომის ტერიტორიაზეა, იქ რაღაც ახალი დამატებითი ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე. იქ ვიცით, რომ არის ორი გზა, ჩვეულებრივი, რომელიც ძალიან დიდი ხანია არსებობს და ორდონიანი გზის გაკეთება ხდება, რათა ორმხრივმა მოძრაობამ, რომლებიც ერთმანეთს, ასე ვთქვათ, არ უთმობენ და იქ არის მხოლოდ გზის მანიშნებელი, რომ გზა დაუთმე ნიშანით ხდებოდა რეგულირება, ეს აღარ იქნება და ორივე ასე ვთქვათ, ჩამოსვლელი, ზემოდანაც ჩამოსვლელი და ცინცაძის ქუჩიდანაც გამოსვლელი მანქანები თავის გზაზე იმოძრავებენ დამოუკიდებლად, ისე რომ შეფეხება აღარ იქნება. მართალია არის დისკომფორტი და მეც იქით ცხოვრობ, ასე ვთქვათ, და მიჭირს ეს ორი დღეა და ცოტა მეც წუწუნებ, რომ მიჭირს გადაადგილება, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა რომ თბილისის მოსახლეობას მოუბოდიშოთ, ეს არის აუცილებელი 5
დაახლოებით 5 თვიანი სამუშაო, რომელიც ასე ვთქვათ, აი ამ კვანტს განტვირთავს. არის ასე ვთქვათ, აგორებული ნეგატიური ტალღა, რატოღაც ყველა გადაიქცა ტრანსპორტის სპეციალისტად წელს რაღაც ჩვენ დავაანონსეთ, რომ სატრანსპორტო პოლიტიკა არის ჩვენი მთავარი მიმართულება მდგრადი ურბანული ტრანსპორტი, საუბრობთ ბასლეინებზე, BRT-ის სქემებზე, რომელიც საზოგადოებრივ ტრანსპორტს განსაკუთრებულ პრიორიტეტულ ხაზს მიანიჭებს, საუბრობთ ავტობუსების განახლებაზე, ეკოლოგიურად უსაფრთხო ავტობუსების შემოყვანაზე, რაღაც ტაქსების რეგულირებაზე, საზოგადოებრივ ტრანსპორტის პოპულარიზაციაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს ყველა გახდა ტრანსპორტის სპეციალისტი უცებ, საუბრობთ რომ ელექტრონული სისტემები უნდა გამომჯობესოთ და რა ვიცი, საფინანსო ინსტიტუტებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დავიწყეთ მოდალური განაწილებისა და ნაკადების დაათulis კუთხით, ჭკვიან შუქნიშნებს, ამ სისტემებს ვანახლებთ და მართლა სატრანსპორტო პოლიტიკის არა, განხორციელების ეტაპების, ასე ვთქვათ, გზაჯვარედინზე, ყველა გადაიქცა ტრანსპორტის სპეციალისტად და ამასობაში თქვენი ტრანსპორტის სამსახურის სექტემბრისთვის, როცა ეს ტაკადა იქნება დასრულებული, რა წინარე დასკვნას ამბობს, განტვირთვას, კონკრეტულად რომელ უბანს მოუტანს და ტრაფიკი ბევრგან არის, ასე ვთქვათ. ბევრგან არის და ანუ ჩვენ გვაქვს კონკრეტულად რაზეა საუბარი? ჩვენ გვაქვს ძალიან აქ არის საუბარი, რომ ეს არის თან ძალიან პატარა მონაკვეთზე არის საუბარი. ეს არ არის ძალიან სხვა, ეს არ არის ტაკადა, ეს არის ორდონიანი გზა, რომელიც რთული კონსტრუქციაა. რთული კონსტრუქცია ბუნებრივია, მაგრამ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მსუბუქი კონსტრუქცია იყოს იმ კუთხით, რომ ნაკლები ბეტონი იყოს, ასე ვთქვათ, რომ ვიზუალი ძალიან არ დაზიანდეს. და ასევე იცით რომ გამწვანების კუთხითაც პროექტის ფარგლებშივე და იცით რომ ჩვენ ამის სამართლებრივ ვალდებულება ვიკისრეთ რომ თითოეული ინფრასტრუქტურული პროექტი რომელმაც შეიძლება პირდაპირ ან ირიბად ზიანი მიაყენოს გარემოს და ამ შემთხვევაში იცით რომ რიგი ხეების გადარგვა, ხოლო რიგი ხეების მოჭრა იგეგმება, იმიტომ რომ ფიზიკურად მათი გადარგვა შეუძლებელია 140 ახალი დიდი მოცულობის ნერგის დარგვა იგეგმება, ისე რომ აი ეს შუა ნაწილი ანუ ორ გზას შორის შუა ნაწილი მაქსიმალურად იქნეს აღდგენილი, არა დღეს რო ვთქვათ, რომ ის კარგ მდგომარეობაში არ არის, ეს ძველი ნარგავები, რომელიც ყოფილი იპოდრომის ტერიტორიაზე იყო დარგული, ასე ვთქვათ, წრიულად, რომელიც გაიზარდა. არა მარტო ნაძვები, იქ ბუჩქებიც არის თუ დააკვირდებით, რომელსაც ყოველგვარი ფორმა აქვს დაკარგული და ანუ ველურად გაზრდილი ნარგავებია, რომელსაც გვახსოვს ჩვენ ბავშვობაში, რომ ბუჩქის ფორმა ჰქონდა და მოწესრიგებული იყო. ანუ ეს ველურად გაზრდილი ნარგავებები, ანუ ვეცდებით, რომ ის ადგილი შუა ადგილი მოწესრიგდეს ვიზუალური პერიოდი გაქვთ ამისთვის აღებული სრულად დასასრულებლად, იმისთვის რომ ანუ რა ვიდეოც მაგათ ეხლაც ვნახეთ დილით გიორგის ქონდა პრინციპში მაყურებლისთვის შეთავაზებული რა მოხდება ამ ტერიტორიაზე, რომ შევადაროთ 5 თვე იქნება, ანუ ავიღოთ კარგი თვეს 6 თავზე ბუნებრივია პროექტი დასრულდება, ინფრასტრუქტურული ნაწილი და ინფრასტრუქტურული ნაწილის დასრულებისკენ უკვე დაიწყება რგვების სამუშაოები, ბუნებრივია იქ ძალიან კარგი იქნებოდა რომ ასე უცებ ამოდიოდეს ამ ხელახეები. გარდა იქნება, ანუ ორდონიანზე ორდონიანზე ნამდვილად დახაზულიც იქნება, მოწესრიგებულიც იქნება და ნარგავებიც ბუნებრივია დარგული იქნება, გათიბული, გაგრეჭილი იქნება, თუმცა ნარგავები იქნება 3.5 მეტრის ზომის. ძალიან მოკლედ ვუწევთ, იმიტომ რომ იმ პროტესტის თქვათ მონაწილეები, რომლებიც დღეს იქნებიან წარმოდგენილები და 2 დღის წინაც იყვნენ წარმოდგენილები, რაც ეკრანზე ჩანს, ანუ რეალურად ეს არ გადადის იპოდრომის იმ ტერიტორიაზე, სადაც გზა არის. გარდა ამ ვიდეო მასალისა, რამე ხომ არ არის ნაგულისხმობი ამ პროექტში? მაინც ზუსტად. გარშემო ინფრასტრუქტურას მაგალითად. ანუ აი, რასაც ვუყურებთ ამ ვიდეოში, ეს ორდონიანი გზა იქნება, კიდევ რამე დამატებით ინფრასტრუქტურას ხომ არ საჭიროებს იმისათვის, რომ დავწუნდეს? ლოგიკას რატო უნდა იყოს ორდონიანი გზა დაკავშირებული სხვა რაიმე რასთან, ქარხანასთან, კორპუსებთან თუ რასთან. საზოგადოებრივი კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ საზოგადოება იმიტომ არის საზოგადოება და ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვცხოვრობთ, ყველა ადამიანს აქვს თავისი აზრი, ვარაუდი შეიძლება ქონდეს. მაგრამ არ შეიძლება სახელმწიფოსადმი, თუმცა ისეც გასაგებია, ანუ ჩვენ რა წარსულიდან მოვდივართ, რომ რაღაც ეჭვი ქონდეს ადამიანს სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ. თუმცა აქ ძალიან მარტივი თემა არის, რაც
ძალიან დიდი ხანია დავაანონსეთ. კიდევ ერთი გზავნილი იყო, რომ არ უნდა საერთოდ ესტაკადები და მანქანები უნდა შემცირდეს. ჩვენც გვინდა და ეს ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა და თუ ამას ვიძახი, რომ ანუ იანვარში ბატონ მაგახი დაანონსა, ანუ წინა საარჩევნოთაც ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელიც ეს ტენდენცია არის და ეს არის მდგრადი урბანული და სატრანსპორტო განვითარების ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რომ ესტაკადებისგან და ახალი გზების გაფართოებისგან თანამედროვე მსოფლიოში თავს იკავებენ. ან უკან აბრუნებენ ესტაკადებს და მათი გარდაქმნა ხდება სხვა მიზნებისთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი არის მოსაწყობილი. არა, ჩვენ რეალობა სხვა არის ერთი, თუმცა ის რომ ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა მიმართულია იქითკენ რომ მაქსიმალურად ანუ ეტაპობრივად ჩვენ ვარი ვთქვათ ავტომობილებს და საზოგადოებრივ ტრანსპორტზე წვდომა გავზარდოთ და გადავშდეთ, ეს ბუნებრივი არის. თუმცა არის კვანძები, არის კიდევ ვაშლიჯურის კვანძი, არის კიდევ კვანძი ვეფხვიდან მოხმესთან, სადაც ჩვენ რაც არ უნდა შევამციროთ თბილისელების და ჩვენი სტუმრების დამოკიდებულება მსუბუქ ავტომობილებზე, ეს კვანძები დამატებით ინფრასტრუქტურულ გადაწყვეტას საჭიროებენ, რაც ასე ვთქვათ სპეციალისტების მიერ დადასტურებულია, მათ შორის ტრანსპორტის სპეციალისტების და არის კიდევ ძალიან ბევრი კვანძი, რომელზეც ასევე შემოთავაზებულია ორდონიანი გადაწყვეტა, რაზეც ჩვენ კატეგორიულად წინააღმდეგი ვართ, იმიტომ რომ ჩვენ თბილისი ორდონიანი და სამდონიანი ქალაქი არ უნდა ვაქციოთ, მაგრამ არის კონკრეტულად ლოკალური გადაწყვეტები, რომელიც საჭიროებენ გადაწყვეტას. იცით ასევე რომ დაანონსებული გვაქვს თუ როგორ ვაპირებთ ლაგუნასთან არსებული ესტაკადის გამოწვეული საწოლების განტვირთვას და მოლაპარაკებები მიმდინარეობს იქ მესაკუთრეებთან და ასევე ბენზინგასამართ სადგურებთან, რომ ის უნდა გაფართოვდეს. ანუ არ არის მარტივი და არ არის მარტივი სატრანსპორტო არც ინფრასტრუქტურული მმართველობა გადაწყვეტები, ეს ძალიან კომპლექსური რთული თემაა, სადაც ჩვენ რაღაცა დაბალანსებული გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. და აი ეს პროტესტი იმ ფონზე, როდესაც მერის მთავარი პრიორიტეტი დაანონსებულია, რაღაც ხუმრობდი, რომ ანუ ხეები, იჭრება ხეები ამ ტერიტორიაზე, მართალია არის დანაკლისი გარემოსთვის, მაგრამ ხდება განახლება და ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, დაანონსებული ხეთა ჯიშები, რომელიც იხარებს თბილისში და ხარობს და უხდება ამ კლიმატს, ეს რაღაც თითქოს მიიღო საზოგადოებამ და ეხლა თითქოს გადავერთეთ და მოდაშია პროტესტი ესტაკადების მიმართ. ანუ ასე არ არის სწორი მიდგომა, ჩვენ ვცდილობთ ძალიან ღია ვიყოთ, ჩვენი დაანონსებული სატრანსპორტო პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ჩაშვებულია გეგმაში და ეს აუცილებლად განხორციელდება შეუქცევადი პროცესია. ყველა მიმართულება, რაზეც ჩვენ გვისაუბრია და რაც მე ხა გადაცემის დასაწყისში ჩამოთვალე, ყველაფერი დაწყებულია და ჩვენ ნამდვილად ღმათ მწამს, რომ რამოდენიმე წელიწადში უკვე ჩვენ თვითონ ეტაპობრივად ვიტყვით ვარს ავტომობილებზე, თუმცა ყველა არ იტყვის ავტომობილზე ვარს, ეს გამორიცხულია და დარჩება კვანძები, რომელიც დამატებით გადაწყვეტას მოითხოვენ. ქალბატონია, თქვენ რადგან გამწვანების თემასაც შევეხეთ, საგაზაფხულო სამუშაოების ეს გაკონტროლება დაგევალათ თბილისის მერის მხრიდან. ხომ არ იგეგმება აი ამ საგაზაფხულოდ კიდევ ახალი ადგილების აღმოჩენა, სადაც გამწვანება მოხდება აი ამ საგაზაფხულო სამუშაოების პროცესში? საგაზაფხულო საქმიანობა ერთის მხრივ სახალისო საქმიანობად აღიქმება და მეორეს მხრივ მინდა გითხრათ, რომ ძალიან კომპლექსური და რთული თემა აღმოჩნდა, მათ შორის ჩემთვის. გარდა იმისა, რომ ჩვენ დავგეგმეთ დროში რულონური გაზონის შეტანა ცენტრალურ უბნებში დაახლოებით 22,000 კვადრატულის შეტანას ვაპირებთ პირველ ეტაპზე. გარდა იმისა, რომ დაახლოებით 1300-მდე ხე დაირგვება გაზაფხულ საქმიანობის დროს ქუჩებზე, ანუ ჩვენ ამას უცებ დღეს სამოსულს არ ვნახავთ. ჩვენ ამას დავინახავთ ქუჩებზე, სადაც ხეები აღარ არის, იმიტომ რომ გახმა ან მოიჭრა რაღაც მიზეზის გამო, ამის ჩანაცვლებას გეგმავთ. ცენტრალური უბნების რუსთაველს თუ დავაკვირდებით, რას დავინახავთ რუსთაველზე, რომ არის გარკვეული შენობის წინ იგივე ჭავჭავაძესაც ამ ცენტრალურ უბნები რო ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის თარგი მოწყობილი, სადაც გაურკვეველი ურთიერთშეუსაბამო მცენარეები პერიოდით გავდა ვიღაცა, მე არავინ არ კრეჭდა. ესეც ველურად არის თქო მიშვებული, ვერ ვიტყვი, მაგრამ ლანდშაფტური მწვანე ინფრასტრუქტურა, მწვანე არქიტექტურაც თავისი
ისეთ დარგია, რომელიც ასევე ძალიან დიდ კვალიფიკაციას მოგვიყვება. გეგმას უნდა ერგებოდეს. რა თქმა უნდა და უნდა უხდებოდეს და რატო ირგვება, ესეც უნდა იყოს გარკვეული. ძალიან დიდი პრობლემები წავაწყდით იგივე მებაღეებთან დაკავშირებით, ადამიანების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, ანუ ელემენტარულად ადამიანებსაც უნარჩვევები აქვს, რომ გააკრიჭოს მცენარეები, საჯარო სამსახურში მუშაობა არ სურთ ამ ადამიანებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება ჩვენი შეპესე. შესაბამისად, ერთის მხრივ ტრეინინგებს ვუტარებთ ჩვენ თანამშრომლებს, თანამშრომლობთ ასევე კერძო სექტორთან და ვცდილობთ, რომ ანუ ის გეგმა, რასაც ჩვენ მივყვებით, მიზნად ისახავს აი ამ ცენტრალური საგაზაფხულო საქმიანობის ფარგლებში ცენტრალური ქუჩების ვიზუალის მოწესრიგებას, ესთეტიური მხარის, ანუ მწვანე ნარგავების ესთეტიური მხარის ამაღლებას, გაკრეჭვას, ისე რომ ფორმა მივცეთ, ბუჩქების შევსებას და ასევე თარგების მორეცხვით სამუშაოებს. იცით რომ თბილსერვის ჯგუფმა, მაშინ როდესაც ეკოსერვის ჯგუფი, რომელიც მწვანე ნარგავებისაა პასუხისმგებელია ამ გაკრეჭვით და მოვლით სამუშაოებს აწარმოებს და ხდება დაკილვა მცენარეების ასევე თბილსერვის ჯგუფი, რომელმაც დაიწყო უკვე ესტაკადების მორეცვა, იცით რომ ესტაკადებზე ჩვენ გვაქვს იგივე ამრეკლები, კუთხეები, რომლებიც ფერი დაკარგეს პრაქტიკულად და ის სიყვარული, რომელიც ამრეკლმა უნდა ძროულს უსაფრთხოებელს იყოს გაშავებული იყო მტვრისგან სამწუხაროდ, ეს მორეცხვითი საქმიანობები არა მხოლოდ ესტაკადების და გზა ამრეკლების კუთხით წარიმართება, არამედ აი ამ თარგებიც გაირეცხება და შადრევნებიც. ეს არის მიმდინარე წლის ბიუჯეტის განსაზღვრული თანხები, ეს ყველაფერი დაგეგმილი გვაქვს ჩვენ ნოემბერში, დეკემბერში და გეგმაზომიერად მივუყვებით იმას, რაც გვაქვს დაგეგმილი. და როდესაც მიდგომა სისტემურია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეფერხებებს, პრობლემებს, გამოწვევებს ვაწყდებით, როდესაც მიდგომა სისტემურია და დაგეგმილია, მეწუნეთ, რომ ყველაფერი გამოვა. თავარია რომ ამ გეგმას სწორედ წავუყვეთ. მადლობა. ესე საინტერესოა და მე დარწმუნებული მაყურებელსაც საინტერესებს მეტროსადგურების რეაბილიტაცია. რა თან მიმდევრობით იგეგმება მეტროსადგურების რეაბილიტაცია გამომდინარე იქიდან რომ სამხარაულის ბიურომ უკვე დაასრულა მეტროსადგურების ამ რეაბილიტაციის ექსპერტიზა. რა თან მიმდევრობით მოხდება აი ამების სხვადასხვა მეტროსადგურის რეაბილიტაცია? ხომ არ არის უკვე საზგურის ხომ ანუ რომელი პირველი რომელი სადგური გურამიშვილი როგორც იცი მარტის თვეში უნდა დასრულებულიყო და როგორც ბოლოს სრულდება აპრილია ხა ის ბოლოს სრულდება გურამიშვილი ზუსტად ნამდვილად ვერ გეტყვით ეხა თანმიმდევრობა ნამდვილად არ ვიცი რა რიგითობით განხორციელდება რეაბილიტაცია, თუმცა იგივე აი გურამიშვილის დაკეტვის თემა მე თავიდან ვახსენე, რომ ნაკადების დათვლას ვახდენთ ჩვენ იმისთვის, რომ ნაკადების მართვის ერთიანი სქემა ქონდეს, იმიტომ რომ ზუსტად გავიგოთ რამდენი ავტობუსი გვჭირდება, რა საზოგადოებრივი ტრანსპორტი გვჭირდება. აი გურამიშვილის მეტრო რომ ერთი თვე იყო დაკეტილი მაგალითისთვის რო თქვა, ანუ ეს ჩვენი კონტრაქტორები, რომლებიც ითვლიან ნაკადებს, ანუ გამოკითხვას აწარმოებენ, თუ ადამიანი რა მარშრუტს აკეთებს, საიდან სად გადაადგილდება, ეს თვე მათთვისაც მოწყვლადი იყო, როდესაც გურამიშვილი დაკეტილი იყო, იმიტომ რომ აი ეს ფოკუს ჯგუფი ადამიანებისა, საიდან ვისგანაც უნდა გაეგო მარშრუტი, ამ შემთხვევაში შეჩერებული ქონდა. შესაბამისად, ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს თანმიმდევრობა, როდის დაიკეტება. უბრალოდ ნამდვილად არ ვიცი სადგურების დასახელება თანმიმდევრობა. ერთი უკავშირდება სარეკლამოებრივის თემას, არ ვიცი ეს კონკრეტულად რამდენად თქვენი საკურაციოა, ნაკლებად, ხო? ანუ საუბარია, რომ ბოლო ინფორმაცია არის, რომ სახელმწიფო ენის პალატას რეკომენდაციებით მიიღებს ამას ყველაფერს და მაინტერესებდა ბიზნესთან იყო თუ არა ამ თემაზე კომუნიკაციები, მაგრამ მეორე თემაზე გადავალ, რომელიც თქვენთან უფრო ახლოს არის, დისტრიბუტორების თემა, როგორ გადაწყდა, მივიდა რაღაც ზღვარზე, ბოლოგზავნილი კახაკალაძისგან იყო, რომ თუ საჭიროა ბიზნესმა უნდა დაიმატოს სტაფის, აი მისოთ რომ ეს მოხდეს. ეს იყო მხოლოდ პრობლემა, მაია, რაც კომუნიკაციაში გამოიკვეთა თქვენს და დისტრიბუტორთა ასოციაციას თუ სხვებს შორის. ანუ ეხლა რა მდგომარეობაში ამის, ასე ვთქვათ, პატარა ინფორმაციასაც მოგაწვდით. გახსოვთ, რომ საუბრობდით ჩვენ საკანონმდებლო პაკეტზე, რომელიც 5 კანონპროექტისგან შედგებოდა და ეს საკანონმდებლო პაკეტი თავის თავში მოიცავდა როგორც ტაქსების რეგულირებისთვის ბაზისის შექმნას, ასევე დისტრიბუციისა და სხვა ტიპის ავტომობილებისთვის გრაფიკში მოძრაობის ვალდებულების გაჩენას. ეს საკანონმდებლო პაკეტი პარლამენტშია, მეორე მოსმენით გავა ალბათ ამ კვირაში, სასაცილო კვირა როგორც კი იქნება, იმიტომ რომ კომიტეტზე უკვე მეორე მოსმენით იქნა მიღებული და ამ კანონის მიღების შემდეგ საკრებულო გამოსცემს უკვე აქ, სადაც დეტალები იქნება გაწეული როგორც ტაქსებთან მიმართებით, ასევე დისტრიბუციის მანქანების მოძრაობასთან და ასევე დიდი გაბარიტების მაგას როდის ველოდებით ყველა ამ რეგულაციის ყველა ვარიანტში ტაქსებთან მიმართებით ჩვენ ტაქსების რეგულირება ძალაში შევა
არა კანონი რო შევა, მე გარდამავალი პერიოდი იქნება, სანამ საკრებულო აქტს გამოცემს, ელექტრონული სისტემა გაიშვება, დაახლოებით ოქტომბრის ბოლოს, ოქტომბრიდან გეგმავთ ჩვენ ტაქსების რეფორმის პირველი ეტაპის განხორციელებას და ამ ორი თვიანი ვადა ექნებათ ადამიანებს, რომ დარეგისტრირება ნებართვა აიღონ, მაგრამ ჯერ პარლამენტს უნდა დავალოდოთ, რომ კანონი დაამტკიცოს და მე საკრებულოს და რაც შეეხება დისტრიბუტორებთან დაკავშირებით, ესეც სამართლებრივი საკრებულოს აქტით დარეგულირდება და ზუსტად იქ იქნება გაწერილი დრო. რა შეზღუდვები დაწესდება მსხვილი გაბარიტის მანქანებისთვის, ისევე როგორც ეს და სხვათა შორის ახლა დროსთან დაკავშირებით გამახსენდა, იცით რომ ღამის დასუფთავებაზე გადავედით ვაკეში და ძალიან როგორც საპილოტე და ძალიან თავიდან ძალიან გაამართლა, ძალიან მოხარულები ვიყავით და მე რაღაც მოდუნდნენ ვაკეები და მინდა მოვუწოდო, რომ გააქტიურდით, იმიტომ რომ ის ყოველდღიურად დეთერკაკულიას ჩაგირთავთ საქმიანობაში. იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენი თანამშრომლები ღამით სვლაში მუშაობენ და პასუხისმგებლობა თვითონმა თბილისელმა და პოლიგონი ღამის სვლაში მუშაობს და ჩვენ გვინდა რომ ეს და ძალიან ის იმით კმაყოფილები არიან ადამიანები რომ საცობები აღარ არის ნაგვის მანქანების გამო ვაკეში ამბობენ, მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ რომ არის ლოკაციები ვაკეში, სადაც გადავსებულია ნაგვის ზურნები. იმის გამო რომ ღამის დროს და ზამა ტენდენცია წამოვიდა რომ ძალიან დიდი გაბარიტის ნაგავი გამოდის ხშირად და ანუ ეს უნდა ჩვენი კულტურა არის რომ ხელი შეუწყოთ სახელმწიფოს რაღაც რეფორმების განხორციელებაში და დისტრიბუტორებთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით გვექნება აუცილებლად კონსულტაციები ბიზნეს ომბუდსმენის თუმცა ეგეც მომდინარეობს მაგრამ ეს საერთო კანონიდან რომელიც პარლამენტმა უნდა მიიღოს ხო ყველაფერი ამის ნაწილია კი და მე გვაქვს საკრებულოს აქტები მისაღები სადაც ჩვენ დროზე თუმცა იგივე დისტრიბუტორებთან დაკავშირებით სახელმწიფოსთან ერთად კერძო სექტორმაც უნდა იქისოს და გაითავისოს პასუხისმგებლობა რაც ზოგადად ქვეყნის მიმართ თითოეულ ადამიანს ბიზნეს ომბუდსმენს უკვე ჩართულია კი საკითხები ძალიან ბევრი კითხვა მაქვს არ ვიცი რა შევარჩიოთ და უნდა დავამთავროთ მოდი ერთად შევარჩიოთ ბაგაბაღები პარკირება რა დონეზე მივიდა და რამდენად მივიდა ბაგაბაღები ჩვენ ავარჩიოთ თემ ბაგაბაღები პარკირება შტატბერის მატარებლების შემოყვანა თუ იგეგმება რა ხდება რა სიახლეებია სამშენებლო ნებართვების გაცემის კუთხით ძალიან ბევრია სალაპარაკო მე არ მინდა სტუდიიდან გასვლის შემდეგ რეჟისორმა მომახშოს თორემ ყველაფერზე შემიძლია ვისაუბროთ უბომ განვითარებაზე გენოლოგიაზე რაც ამ ყველაფერს მოიცავს. კარგი, გენგეგმასთან დაკავშირებით მას შემდეგ რაც სიტუაცია დარეგულირდა შეხვედრის შემდეგ, ეხლა ამ წუთში რა სტატუსი არის? სამუშაო ვითარებაში როგორ მიდის? ძალიან აქტიურად მუშაობთ და ყველა ის ხარვეზი, რაზეც იყო საუბარი და იყო შეუტყურება, რომ სად გაქრა სკვერები ვარკეთილში, მაგალითად ეს არ არის ახალმარო თემა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მკინეული თემაა, სად არის საკუთრებები, რომელსაც დაედო ახალი ზონა, რომელიც ბუნებაში არ არსებობდა მანამდე. შესაბამისად, რახან ჩვენ შევთანხმდით კომპანიასთან, ძალიან კონსტრუქციულ რეჟიმში ვართ გადასულები, ყოველდღიური მუშაობა მიმდინარეობს რუქაზე და გენერალური გეგმა მინდა ყველა აღვქვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ რუქა, ეს არის ჩვენი ცხოვრების ახალი წესი, რომელსაც ასევე ნორმატიული გამყარება ჭირდება და რომელსაც ჭირდება სწორედ დაწერა. ეს რუქა როგორ უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ეს რუქა ინტეგრირდება მერე ბაზაში და კერძო საკუთრებები, სატრანსპორტო კვანძები იქნება, ეს ლანდშაფტები თუ ბუნებრივი გარემო შემადგენელი ყველა სხვა კომპონენტი იქნება უკვე აი იმ ფორმით არსებულ რეალობას შეცვლეს და ამას ჩვენ ყოველდღურად უნდა გავამკვლევთ იგივე მშენებლობის ნებართვების გაცემის არ გაცემის ნაწილში, გეგმარებით დავალებების მოზადების ნაწილში და იგივე აი ეს მიდგომა რა ჩვენ ლისის ტბასთან დაკავშირებით გვაქვს ახლა მაგალითად მორატორიუმს გულისხმობა არის მორატორიუმი არა კანონებით დადგენილია საშუალება რომ სპეციალური რეჟიმი დაწესდეს ამა თუ იმ ტერიტორიაზე იმისთვის რომ განაშენიანება გადახედილ იქნას ჩვენ რომ დავიცვათ ჩვენი ქალაქი ადგილობრივი მმართველობის დისკრეცია მერის არა საკრებულო დაადგენს ახლა ზუსტ საზღვრებს შესაძლოა გენერალური გეგმის მიღების შემდეგაც გვექნება ჩვენ აუცილებლად რამოდენიმე ლოკაცია სადაც მსგავს აი თქვენ და სიტი ინსტიტუტმა ერთმანეთს თუ დაუწესეთ დედლაინები ანუ გარკვეული გეგმები და როდის ფიქრობთ რა თქმა უნდა ჩვენ პირველ ივნისამდე იქა განსაზღვრული მერის მიერ რომ პირველ ივნისს უკვე საკრებულოს წარდგენილი და მიღებული უნდა კონდეს დოკუმენტი შესაბამისად ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა გაწერილი რა ევალება სიტი ინსტიტუტს რა ევალება მერიას ხელშეკრულებაში ჩაიდო ყველაფერი სიტი ინსტიტუტს დაევალა საბალანსო ინფორმაციის წარმოდგენა კერძო საკუთრებებისა და სხვა ტიპის ინფორმაცია რომელმაც სტატუსი შეცვალა ასე ვთქვათ შედარება სტატუს-კვოსთან თუ არა გაქვს პრაქტიკული
გადაწყვეტილებები ძალიან ძნელია მიიღო, დაევალა ასევე რუკის რევიზია ჩვენთან ერთად და ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მათთან მუშაობა. დაევალა ასევე ტექსტუალური ნაწილის მომზადება, რომელიც აქვთ დოკუმენტს, რომელიც ჩვენთან ერთად შეივსება, ჩვენთან ერთად შეივსება და დაკორექტირდება. აი ეს რუკები, რაზეც იყო საუბარი, ბატონ ილია, ბატონ კახი საუბრობდნენ და ჩემი კოლეგები საუბრობდნენ, გვექნება თემატური რუკების სახით წარმოდგენილი, იმიტომ რომ ის მასშტაბი რაც გენერალური გეგმით არის, ამ იმის საშუალებას არ იძლევა, რომ ყველაფერი იქნეს დატანილი. მაშინ საერთოდ ყველაფერი უნდა დავიტანოთ, სხვა შემთხვევაში თუ არ დავიტანთ, ჩვენ რუკაზე შევალთ, შეიძლება იქ პატარა სკვერი, სადმე გამქრალი იყოს და ადამიანს გაუჩნდეს იმის სრული, ან შეცდომას შევიდეს ვინმე და ან იყიდოს, ან გაყიდოს, ანუ არ შეიძლება თემატური რუკები, სადაც კომუნიკაციებიც ცალკე გვექნება, გეოლოგიურად ფენები და ასე შემდეგ, ეს თემატური რუკების სახით დამტკიცდება და ასევე იქნება ძალიან დიდი მნიშვნელოვანი გარდამავალი პერიოდი, როდესაც ჩვენ უკვე სამართლებრივ ენაზე უნდა ვთარგმნოთ დოკუმენტი და დოკუმენტი ავამოქმედოთ. ეს ვალდებულებები ყველაფერი უკვე იყო განსაზღვრული და ჩვენ ვცდილობთ ახლა სიტი ინსტიტუტთან ძალიან აქტიური თანამშრომლობის ფარგლებში, რომ ეს ყველაფერი მოვიყვანოთ იმ ფორმატში, რომ ეს გენერალური გეგმა პირველი ივნისისთვის უკვე იყოს. პირველი ივნისისთვის უკვე უნდა იყოს რუკა. საკრებულოს მიერ უკვე თუმცა მისი ამოქმედების თვის სამართლებრივი აქტები ჩვენ თუ არ მივიღეთ, პრაქტიკაში ვერ გამოვიყენებთ, ეს როგორ თქვენ ეკრანი გვაქვს, ასეთ რუკაც დაგვრჩება, თუ ის არ გადავთარგმნეთ სამართლებრივ ენაზე. ეს ხო მაია ბითაძე, თბილისის მერის მოადგილე, ძალიან ბევრ თემაზე ვისაუბრეთ, დაწყებული ტაქსების თემიდან დასრულებული ურბანული განვითარების სხვა მიმართულებით, ყველაფერს სულ მალე ნახავთ მოკლე ახალ ამბებად BM.G-ზე. მადლობა მაიას სტუმრობისთვის, წარმატებული დღე. თქვენ ლიკა კარდავა სულ რამდენიმე წუთში თავისი არაჩვეულებრივი რუბრიკით მაია ბიჭიკაშვილს კომპანია რედკოს წარმომადგენელს და მარკეტინგის მენეჯერს უმასპინძლებს. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით ლიკა კარდავასთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ლიკა კარდავა დღევანდელ დეველოპერულ რუბრიკაში დუბაის ყოველწლიური საინვესტიციო ფორუმიდან დაბრუნებულ რედკოს მარკეტინგის დირექტორს მასპინძლობს ლიკა დილამშვიდობის მისამების შენ სტუმარს და კითხვა პეტერს. დილამშვიდობის ანა ძალიან მიმართლებს, რომ უძრავი ქონების რუბრიკისთვის საინტერესო თემები ხდება, არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენი სტუმარი ყოველთვის არის საინტერესო კომპანია, საინტერესო წარმომადგენელთან ერთად. დღეს ჩვენ კომპანია რედკოსთან ერთად ვისაუბრებთ საერთაშორისო
საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმზე, რომელიც ყოველწლიურად დუბაიში იმართება და რომელიც ყველაზე გავლენიან, ასე ვთქვათ, ინვესტორებს, საინვესტიციო კომპანიებს აერთიანებს. თუ რა შედეგები მოიტანა ამ ფორუმმა ქართული კომპანიებისთვის და ქართული დელეგაციისთვის, რომელიც საპატიო სტუმრის ეგიდით იყო წარდგენილი აღნიშნულ ღონისძიებაზე და მას საგამოფენო სივრცეც კი დაეთმო, ამის შესახებ რედკოს მარკეტინგის დირექტორი მაია ბიჭიკაშვილი ისაუბრებს. მაია, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. სტუმრად პირველად კეთილი იყო შენი მოგზაურობა. საინტერესო ამბებით მოხდი პირველად. მოგვიყევი რა იყო ეს, ანუ რამდენად ღირებული იყო ეს ფორუმი, აღნიშნული ფორუმი ქართული კომპანიებისთვის და როგორ პოზიციონირებდა საქართველოს საინვესტიციო შეთავაზებების რუქაზე, მოედანზე. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ეს იყო ძალიან უმსხვილესი საინვესტიციო ფორუმი, რომელიც გახსნა მთავრმა შეიხმა, მოდი ესე ვთქვა და ძალიან ბევრი დელეგატი და ინვესტორი ხო ძალიან მაღალ დონეზე ტარდება ყოველწლიურად და საქართველოს წელს დაეთმო ძალიან დიდი ადგილი, მოკლედ ხო სივრცე, თვითონ ამ გახსნის შეხვედრაზე, ესე ვთქვათ, საქართველოს პანელშიც მონაწილეობდა და ყველა აღნიშნავდა თუ რა გზა გაიარა საქართველოს იმისათვის, რომ მიეღწია მოეზიდა ეს დიდი ინტერესი და ჩვენ ერთ-ერთი როგორც სამაგალითო მონაწილეობდით, ანუ პანელის მინისტრი მონაწილეობდა, ჩვენ შემდეგ უკვე ქონდა საშუალება, რომ წარგვედგინა ჩვენი პროექტები ძალკე სივრცეში და იქ ესწრებოდა ძალიან ბევრი ინვესტორი და ქართულმა კომპანიებმა, 6 კომპანია ვიყავით, რომლებმაც წარვადგინეთ ზუსტად ჩვენი საინვესტიციო პროექტები ტურიზმის მხრივ. იმიტომ რომ საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს ტურიზმის თვალსაზრისით სწორედ და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან გაიზარდა მნიშვნელოვნად ინტერესი საქართველოს მიმართ, როგორც ტურიზმის მიმართულება. ახლო აღმოსავლეთი ახსენეთ მაია და კიდევ უფრო ჩაუღრმავდეთ, ანუ ინვესტორების გეოგრაფიას, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილები ამ ღონისძიებაზე. ძირითადად რომელი ქვეყნებიდან, რა ტიპის ინვესტორები იყვნენ ესენი, წვრილი ინვესტორები, ვთქვათ, უფრო ინსტიტუციონალური ინვესტორები, როგორც დაანონსდა ამ ღონისძიების მთავარი მიზანი იყო განვითარებადი და განვითარებული ქვეყნების დაკავშირება და უცხოური, ასე ვთქვათ, პირდაპირ ინვესტიციების ხელშეწყობა, ინკლუზიური განვითარების და ეკონომიკური ზრდის, ასე ვთქვათ, და მდგრადი განვითარების გზით. აი ამ კუთხით, როგორ რამდენად ბმაში იყო აი ამ ღონისძიების ეს მთავარი კონცეფცია, ვთქვათ, იმ მონაწილეებთან, ინვესტორებთან და როგორი ვინ იყვნენ ისინი. ჩვენ პირდაპირ შეხება გქონდა, გაერთიანებულ არაბთა ემირატების უმსხვილეს ინვესტორებთან და ასევე ინდივიდუალურ დაინტერესებულ პირებთან, ანუ ყველა რანგის და ჯგუფთან გქონდა შეხება, ინტერესდებიან როგორც კონკრეტული პატარა მცირე პროექტებით, ასევე მსხვილი პროექტებით ტურიზმის სფეროში, სასტუმროების და სერვისების განვითარების მხრივ. ამან დაგვანახა ჩვენ თუ რამხელა სამუშაო გვაქვს კიდევ ჩასატარებელი აი ზუსტად ინფრასტრუქტურის განვითარების მხრივ, სერვისების განვითარების მხრივ, ანუ ძალიან დიდი მოთხოვნა არის და ეს ტურისტების ნაკადის მოზღვავება, ანუ ფაქტიურად ძალიან ხელს უწყობს ჩვენთან. ტურიზმი ძალიან მასში არის უძრავ ქონებასთან, ხო? და რედკო, რასაკეთებს რედკო ამისთვის, აი ჩვენ ერთ-ერთი ესეთი ნათელი მაგალითი ვართ, ჩვენ დავითარებთ მთლიან კურორტს, ახალ გუდაურს, როგორც მოგეხსენებათ და ზუსტად ტურიზმი არის ჩვენი ერთ-ერთი, თქვათ ესეთი მამოძრავებელი ძალა. ძალიან კარგი. თქვენ გუდაური რადგან ვახსენებთ, გუდაურში 150 მილიონი დოლარის საინვესტიციო პორტფელი გაქვთ, ასე ვთქვათ, და ახალი გუდაურის ტერიტორია, მოდით ესე ვთქვათ, ასოცირდება საერთაშორისო ბრენდებთან, ახალი კურორტის შექმნასთან, ტურიზმის, ვთქვათ, ახალი შეთავაზებების წარდგენასთან. ანუ ძალიან ბევრი სიახლე არის, ასე ვთქვათ, აი ამ ტურისტულ არეალთან დაკავშირებული. თქვენი როლი კონკრეტულად როგორია და რა გეგმები გაქვთ უახლოეს წლებში? რედკო როგორც დეველოპერული კომპანია, ასევე სამშენებლო კომპანია და კომპანია, რომელიც ოპერირებს ასევე უძრავი ქონებით, ყოველ წელს ავითარებს და
და ამატებს ინფრასტრუქტურას, როგორც საცხოვრებელ ინფრასტრუქტურას, სასტუმრო და ასევე სხვადასხვა ტურისტულ ინფრასტრუქტურას, რესტორნები, კაფეები და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს თქვენი რესურსებით მართავთ, ჩვენ ჯერობით კი ბატონო, ჩვენ ვაშენებთ და ასევე მართავთ, თუმცა ვაძლევთ ბიზნეს განვითარების საშუალებას. აქ არის უკვე სხვადასხვა რესტორნების ბრენდები და წარმოდგენილი, რომლებსაც სურვილი აქვთ გახსნან ბიზნესი გუდაურში. ასევე ნებისმიერი მყიდველი, რომელიც გუდაურში ყიდულობს აპარტამენტს, თუ ეს ადრე იყო იმისათვის, რომ თვითონ ეცხოვრა, ან ისარგებლა, ეხლა იზრდება რა ტურიზმი, უკვე ან ბიზნესის საშუალებას ვაძლევთ მყიდველებს. რამდენად სარფიანია გუდაურში ინვესტირება, ამაზე ვისაუბროთ. გაზომვადი, ასე ვთქვათ, კონკრეტული ციფრებით. ხო, კონკრეტული ციფრებით, ანუ ჩვენ ფაქტიურად რაც დღეს ავაშენეთ, ну აი რეკორდული გაყიდვები გქონდა და მაჩვენებელი, ვთქვათ, არა მარტო ну საქართველოს მოსახლეობა, ქართველები არიან უმეტესობა, ვინც ყიდულობს დღეს და უკვე აქირავებს და სარგებლობს, თქვენ შემოსავლით, რომელსაც ტურიზმი აძლევს გუდაურში და დღესდღეობით ანუ 60% 40%-ზე გვაქვს ესე პროპორცია ქართველი და უცხოელი მყიდველები და ძირითადად ისინი ყიდულობენ იმისათვის, რომ გააქირავონ და გაქირავების დატვირთულობა, ვთქვათ, აი 80%-მდე ადის ზამთრის პერიოდში, თუმცა ჩვენ გეგმავთ, რომ ახალი გუდაური გავხადოთ არა მარტო და ის დავტოვოთ არა მარტო როგორც სათხილამურო კურორტი, ასევე ზაფხულის კურორტი. ამისთვის ასაკეთოთ მაია, ინფრასტრუქტურას ვავითარებთ, რომელიც ზაფხულში აძლევს დამსვენებელს საშუალებას, რომ ძალიან ანუ კარგი დასვენება გქონდეს და მაია აქვე კითხავთ წელს მომხდარი უბედური შემთხვევის შემდეგ, ნუ ამან გარკვეული ასახვა პოვა ტურიზმზე, გუდაურზე. თქვენი კომპანია ამ ამბავს გამოეხმაურა ძალიან პოზიტიურად და საკმაოდ კარგი შეთავაზება გაუკეთა დაზარალებულ მოქალაქეებს. აი ამასთან მიმართებაში თქვენი დაკვირვება როგორია და რა ტიპის კომუნიკაცია უნდა დამყარდეს პოტენციურ, თქვათ, ვიზიტორებთან და საერთოდ გლობალურ საკომუნიკაციო არხებში რა ინფორმაცია უნდა წავიდეს იმისთვის, რომ მომავალ წლებში შენელდეს ინტერესი, ვთქვათ, გუდაურის კურორტის. ინტერესი არ შენელდება, მინდა გითხრათ, ნუ ამ უბედურმა შემთხვევამ ნუ გამოიწვია ის ამ შემთხვევაში, რომ ყველამ გაიგო გუდაურის შესახებ თუ რა ხო, ანუ საზარელი კადრები იყო, მაგრამ ასევე ბევრმა დაინახა და გაიგო რა რაღაც ბუნებრივი პირობები არის იქ. და ანუ კომუნიკაცია იმისი, რომ ესეთი სამწუხაროდ ხდება ესეთი შემთხვევები, მაგრამ ამის გამო არ წყდება, ხო, აი ტურისტული ბიზნესი, ხო, ანუ ამიტომ ჩვენ ამას უყურებთ როგორც ერთეულ შემთხვევას. საერთაშორისო ბრენდებთან მუშაობთ, სასტუმროების ბრენდებთან, რა ეტაპზე მოლაპარაკებები და თუ შეგვიძლია დავაკონკრეტოთ, რომელი ბრენდები შეგვიძლია ვიხილოთ სულ მალე ახალ გუდაურში. ახალ გუდაურში დიდი ანუ ჩვენი სტრატეგია არის, რომ ვთქვათ, გავხადოთ ეს ევროპული დონის 5 ვარსკვლავიანი კურორტი, ხო? ამისთვის ჩვენ უკვე ვაშენებთ Redison Blues, რომელიც 2019 წელს გაიხსნება გუდაურში და ეს დიდი мотиваცია უკვე ასევე სხვა სასტუმრო ბრენდების შემოყვანის და კი, რა თქმა უნდა და ანუ ასევე გუდაურში უკვე გაიხსნა ბოგნერის მაღაზია, სადაც ეს არის ყველაზე ლაქშერი ბრენდი სათხილამურო სპორტულ ტანსაცმელში. ძალიან დიდი ინტერესი მოყვა და ასევე ანუ სხვადასხვა ტიპის ანუ დიდი ბრენდების შემოყვანა არის ჩვენი პრიორიტეტი. მე აქვე დავაანონსებთ მათ, ვისაც ჯერჯერობით ნუ ვერ მოასწრეს გუდაურში ყიდვა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი რეკორდული გაყიდვები ქონდა წელს. ჩვენ რედკო აანონსებს ახალი პროექტების ჩაშრობას უკვე ამ გაზაფხულზე და ის ვინც ყიდულობს ადრეულ ეტაპზე, ფაქტიურად ნახევარფასი ხდის იმ ინფრასტრუქტურაში, ან იმ ბინაში, რომელიც მთელი ცხოვრება მას მოუტანს შემოსავალს, ასევე უკუგების პერიოდი აქვე რო ვახსენოთ, 5-7 წელი ეხლა იმ პირობებში, როდესაც კურორტი ჯერჯერობით ვითარდება. თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ რამოდენიმე წელიწადში უკვე დავასრულებთ მთლიანი კურორტის შენებლობას და აქ იქნება სასტუმროები, აპარტოტელები, დიდი ბრენდები და შალეები. ეს იქნება აი შეკრული კურორტი. აქ მინდა გითხრათ, რომ 100-150%-ით იზრდება ღირებულება მთლიანად კურორტის. ასევე მოუწოდებ დაინტერესდეთ ჩვენი პროექტებით გუდაურში, ჩვენ ამ კომუნიკაციას მუდმივად გავაგრძელებთ, ადევნეთ ვაყურთ ჩვენ მოგაწვდით ძალიან კარგ შემოთავაზებებს. ძალიან კარგი, მაია, ცოტა დრო დაგვრჩა და არ შემიძლია არ კითხოთ ბათუმის პროექტებზე, რომელიც გამორჩეულია თავისი ცენტრალური და მიმზიდველი ლოკაციით, არქიტექტურით. რა იგეგმება ბათუმთან
მათთან ბათუმი თაუერი მინდა აღნიშნო ბათუმი თაუერი ეს არის ბათუმის ტურიზმის სიმბოლო მოდი ესე ვთქვათ შენობა რომელშიც ჩვენ ვაშენებთ 5 ვარსკვლავიან ლემერიდიანის ბრენდის სასტუმროს რომელიც 2019 წელს რამდენი ნომრიანი სასტუმრო იქნება ეს იქნება 50 ნომრიანი სასტუმრო და სრული ინფრასტრუქტურით ფაქტიურად ანუ ჩვენ უკვე დავასრულეთ გარკვეული ეტაპები უკვე ყავდა მარიოტის წარმომადგენლები რომლებიც დაათვალიერეს ოთახები ჩვენ staff opening-ი ესე ვთქვათ გვექნება უკვე 9-10 თვეში და იმედი არ გამოგვაპარებთ არა რა თქმა უნდა ჩვენ ასევე უკვე დავაანონსეთ გაყიდვაში ის ლაქშერი ანუ ძალიან პრემიუმ კლასის აპარტამენტები რეზიდენციები რომლებიც მფლობელებს ექნებათ საშუალება დატკნენ ის სტატუსით და იმ ფუფუნებით რომელსაც ჩვენ აი ამ ბათუმი თაუერის ინფრასტრუქტურაში ვქმნით. ძალიან კარგი, მაია, დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის, ესეთი საინტერესო ამბებისთვის, მოყოლისთვის. წარმატებას გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ განვითარებას შეგვატყობინებთ პროექტების განვითარებას და ესეთ მნიშვნელოვან ამბებს მომავალში. და გესტუმრებით ხშირად და ასევე ინტერესი დიდია ზოგადად რედკოს მიმართ და ჩვენ გვიხარია რომ ვიზრდებით და ვქმნით არა მარტო დოულაც, არა მარტო კომპანიისთვის, არამედ სხვებისთვის. თქვენ შეგიძლიათ რედკოს ბიზნესით ისარგებლოთ. აი ეს არის ჩვენი თავი. ძალიან კარგი, დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა მაყურებელს. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. მადლობა ლიკა ქარდაოს და მის სტუმარს მაია ბიჭიკაშვილს რედკოს მარკეტინგის დირექტორის მასმეძლობლით დღეს დეველოპერულ რუბრიკაში. საქმიანი დილა 3-ით ვასრულებთ, წინ ქალების ნარატივი გელოდებათ ზუსტად 11-ზე და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერი 3 საათზე ბექაბაციკაძესთან და დათო ჯალაყონიასთან ერთად ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალ დილის 8-ზე ხვდებით ისევ ტელეპიროზე საქმიანი დილით.